დილა მშვიდობის. ყველას კარგ დღეს გისურვებ. დღეს 26 ივლისია, 8 საათი სრულდება საქართველოსა და მის დედაქალაქში. საკმაოდ ისეთი სიცხიანი ამინდია მომასწავლებელი, თუმცა ამაზეც ოდნავ მოგვიანებით. ყველას წარმატებულ დღეს გისურვებთ, ხართ და ვართ და ვიქნებით ყოველთვის. ისინი ერთად ვინც თulis რომ მათი დილა უნდა იყოს საქმიანი. საინტერესო ინფორმაციით ვიწყებთ. ქართველებს ქონება რომ იზიდავს და მეტადრე უძრავი ქონება საყოველთაოდ არის ცნობილი. იმდენადაც რომ საქართველოს ფარგლებს მიღმაც ინტერესდებიან შეძლებული ქართველების სხვადასხვა აქტივების შეძენა. ხოდა მოკლედ ჩვენც დავინტერესდით, სად იძენენ ყველაზე ხშირად ქართველები უძრავ ქონებას და აგერ შემობადონო ინფორმაცია, ქართველები უძრავ ქონებას ყველაზე ხშირად ესპანეთში, გერმანიაში, შეერთებულ შტატებში, თურქეთში და ტაილანდში ყიდულობენ. ბოლო პერიოდში ქართველების ინტერესმა მოიმატა აღმოსავლეთ ევროპის, ჩეხეთი, პოლონეთი და ახლო აღმოსავლეთის მაგალითად დუბაის მიმართულებითაც. მოკლედ კომპანია Property Abroad-ის ინფორმაციით, რომელიც საზღვარგარეთ უძრავი ქონების რეალიზაციას ახდენს, სადაც გასაყიდი ფასი შეიძლება 20,000 ევროდანაც იწყებოდეს. საზღვარგარეთ უძრავი ქონების ზედაზღვარი კი რამდენიმე $10 მილიონ აჭარბებდეს. საქართველოსთან საზღვარგარეთ ყველაზე ხშირად 100,000 ევროს ფარგლებში ეძებენ უძრავ ქონებას. Property Abroad-ში ამ შემთხვევაში ჩვენს Forbes, ქართულ Forbes უთხრეს, რომ ესპანეთიდან ყველაზე დიდი ინტერესი სწორედ ბარსელონას მიმართულებაზეა. ამასთან ქართველების ინტერესი ხდება ტაილანდში სასტუმრო ნომრების შეძენაზეც, რომლის მფლობელიც დღეს რამდენიმე ქართველია. არის ასეთი შეთავაზებები, სადაც ქონების მხოლოდ გარკვეულ წილს ყიდულობ, რომლის ღირებულება $25,000 არ აღემატება. მაგალითად, ამერიკის შეერთებულ შტატებში ქონების წილის შეძენის შემთხვევაში გარკვეული წლების განმავლობაში ფართი რავდება, საიდან შემოსავალს მფლობელი იღებს. ქართველი მყიდველი ინტერესდება coworking office-ებში წილის შეძენითაც, რომელიც საქართველოსთვის სიახლეა, თუმცა საზღვარგარეთ ნელ-ნელა საკმაოდ პოპულარული ხდება ძალიან საინტერესო კონცეფციის გამო. უძრავი ქონების შეძენაზე შეთავაზება ყველა ქვეყნისთვის ინდივიდუალურია და კონკრეტული ქვეყნის კანონმდებლობას ეფუძნება. ამბობენ Property Abroad-ში, ესპანეთსა და გერმანიაში უძრავი ქონების ფასი 65,000 ევროდან იწყება. ხშირია დაინტერესება საჩვენის იმ მშობლების მხრიდან, რომელთა შვილები საზღვარგარეთ სწავლობენ და ბინის ქირის საკმაოდ მაღალი გადასახადის გადახდა უწევთ ყოველთვიურად. ასე რომ სწორედ ეს ის ხუთი ქვეყანაა, რომელიც დღეს შემოგთავაზეთ, სადაც ყველაზე მეტად ეტანებიან ქართველი შეძლებული ქართველები ქონებას. მოდი გადავხედოთ კიდევ ერთ ძალიან საინტერესო რეიტინგს. მსოფლიოში 33 მილიონი ადამიანის ქონება $1 მილიონ აღემატება. ეს არის Credit Suisse-ის კვლევა, რომლის მიხედვითაც მაგალითად ამერიკაში ესეთი ადამიანი ცხოვრობს თითქმის 13 მილიონ 600,000, რომელთა ქონება $1 მილიონ აღემატება, ეს კი მსოფლიო მილიონერების 41%. აი, აბსოლუტურად ყოფილი დეტალურად არის ახლა ჩვენს გრაფიკაზე, რომელსაც ნახავთ. შვეიცარიაში მოქალაქეების 12%-ია მილიონერი. ქვეყანაში 6 მილიონ 190,000 სრულწლოვანი ადამიანი ცხოვრობს და მათგან $1 მილიონზე მეტ ქონებას 716,000 ადამიანი ფლობს. ქვეყანაში სიმდიდრის საშუალო მაჩვენებელი თითო ზრდასრულ მოსახლეზე, მეგობრებო, $204,000 შეადგენს. ამიტომაც არის შვეიცარია პირველ ადგილზე და თქვენ ამას ხედავთ. და გასაგები მიზეზების გამოც შვეიცარია მსოფლიოს იმ ქვეყნებს შორის პირველ ადგილზეა, როგორც გრაფიკაზე ჩანს, სადაც მსოფლიოში ყველაზე მეტი მილიონერი ცხოვრობს. მაგალითად, ავსტრალიაში 1,60,000 მილიონერი ცხოვრობს, როგორც ეს Credit Suisse-მა დაითვალა და ქვეყანაში 17 მილიონ 100,000 დასრული მოსახლეა და სიმდიდრის საშუალო მაჩვენებელი $162,815 აღწევს. მათ ყავთ ამ შემთხვევაში უკვე კანადაზე გადავიდეთ. კანადას ყავს 28 მილიონიან, კანადას ყავს უკაცრავად 1,117,000 მილიონერი. სადაც სიმდიდრის საშუალო მაჩვენებელი თითოეულ დასულ მოსახლეზე $96,000.
1,132,000 მილიონერით რეიტინგში მე-7 ადგილს იკავებს იტალია, სადაც რეიტინგში მე-4 ადგილს იკავებს იტალია, სადაც სიმდიდრის საშუალო მაჩვენებელი 104,105 დოლარია, ქვეყანაში კი 49 მილიონი სრულწლოვანი მოსახლეა. ჩინეთს 1,590,000 მილიონერი ყავს, ქვეყანაში 1,23,000 მილიარდი სრულწლოვანი მოსახლეა, სიმდიდრის საშუალო მაჩვენებელი კი 4,895 დოლარი გამოდის. რეიტინგში მე-5 ადგილი ეს არის საფრანგეთი, 1,617,000 ფრანგი მილიონ დოლარზე მეტ ქონებას ფლობს, ქვეყანაში ჯამში 48 მილიონი სრულწლოვანი ადამიანი და სიმდიდრის საშუალო მაჩვენებელი საფრანგეთში თითქმის 100,000 უტოლდება. 1,600,000 მილიონერი ყავს გერმანიას და ქვეყანაში ჯამში 67 მილიონი სრულწლოვანი მოსახლეა და მათი სიმდიდრის საშუალო მაჩვენებელი 53,000 დოლარს უახლოვდება. რეიტინგში ასევე საკმაოდ მნიშვნელოვან ადგილს იკავებს გაერთიანებული სამეფო, სადაც 2,225,000 ადამიანის ქონება აღემატება $1,000,000, ქვეყანაში ჯამში თითქმის 50 მილიონი სრულწლოვანი მოქალაქეა. თითო მათგანზე სიმდიდრის მაჩვენებელი $107,000 აჭარბებს. რეიტინგის სამეულში ასევე მოხვდა იაპონიაც, სადაც თითქმის 3 მილიონი მილიონერია, დაზუსტებული ციფრი გახლავთ. 2,826,000 იაპონიაში თითოს დასრულ მოსახლეზე სიმდიდრის მაჩვენებელი 120,493 დოლარია. ჯამში კი ქვეყანაში 104 მილიონი სრულწლოვანი მოსახლეა. 13,554,000 მილიონერით, როგორც გითხარით, ამერიკის შეერთებული შტატები არის სათავეში, სადაც 255 მილიონი სრულწლოვანი მოსახლეა და მათი სიმდიდრის საშუალო მაჩვენებელი 44,977 დოლარს შეადგენს. მოკლედ, უახლოეს მომავალში ჩვენს გუნდის წევრებთან ერთად ვაპირებ, რომ კიდევ უფრო დეტალურად დავთვალო ეს მონაცემები, მათ შორის Forbes-დანაც და იმედი მაქვს საკმაოდ საინტერესო სურათს მივიღებ და სიახლეებსაც. ალბათ დაგაინტერესებთ რა ხდება ამასთან დაკავშირებით საქართველოში და რამდენი მილიარდერია, არ შეგშლიათ, ერთია და ყველასთვის ცნობილი. და რაშია ჩვენი პრობლემა? აი აქ არ ამგონია სწორი პასუხი მივიღო, თუმცა გავკადნიერდები და ჩემას გეტყვით, რომ ჩვენი პრობლემაა, რომ ჩვენ ვართ ღარიბი ქვეყანა, რომლის სიმდიდრე უბრალოდ მთლიანი შიდა პროდუქტი ამ ეტაპზე 14 მილიარდი დოლარია, ოდნავ მეტი. ყავს დიდრები, ნამდვილად ყავს, მაგრამ გვაქვს პრობლემა, რომ არ გვიყვარს მდიდრები და არ ზრუნავთ ჩვენ თავზე, რომ ჩვენ მეტად გავმდიდრდეთ. და თავად ვიყოთ მდიდრები და თანამონაწილენი ქვეყნის დოვლათის შექმნისა, რომელიც ისედაც შეზღუდულია ბაზრის, ტექნოლოგიების, განათლების ნაკლებობის და ტერიტორიული მორღვეულობის გამო. მონაცემები, რომელიც დღეს აქვს ქვეყანას, Forbes-ის წამყვანი მილიარდერების უკეთეს შემთხვევაში ასეულში აღმოჩნდებოდით, ქვეყანა საქართველო სამწუხაროდ. დიახ, სამწუხაროა, რომ ქართველები Forbes-ის ასეულში არ შედიან და ერთადერთი და დეკლარირებული რეალური ქართველი მილიარდერი ბიძინა ივანიშვილი დღეს 420 ადგილს იკავებს Forbes-ის რეიტინგში. სხვათა შორის ჯერჯერობით არ ვიცი და რა იქნება მერე, ანუ მისი საპრეზიდენტო ვადის გასვლის შემდეგ, მაგრამ 2017 წლის მდგომარეობით Forbes-ი ადასტურებს, რომ დონალდ ტრამპის ქონება 3,5 მილიარდი დოლარია და მოდი ახლა ვიდრე ანალაპიაშვილთან გადავალ, იმით დავიწყნარებ თავს, რომ ჩვენსაც მეტი აქვს. დილამშვიდობის ანა. დილამშვიდობის გიორგი. საერთაშორის დონალდ ტრამპი საკუთარ ქონებასთან დაკავშირებით ძალიან ისეთ ისტორიებს ყვება ხოლმე, რამდენად გაჭირვებით მოუხდა, რომ ამ მასშტაბებისთვის მიაღწია, მაშინ როდესაც მამისგან ისესხა პირველი მილიონი. აი ასე. ამერიკის შეერთებული შტატების მილიარდერმა პრეზიდენტმა ტრამპმა თავის მხარდამჭერებთან შეხვედრისას უკვე პრეზიდენტის რანგში და იმავე ქონებით განაცხადა, რომ ახალი იდეა აქვს, რომელიც მისი თქმით მექსიკის საზღვართან კედლის აშენებაში ფულს დააზოგინებს. მე აღმაშენებელი ვარ და როდესაც რაღაც უნიკალური მშენებლობაზე მსჯელობთ, საუბრობთ სამხრეთის საზღვარზე, სადაც მზე აშუქებს, სადაც სიცხეა და გადავწყვიტეთ, რომ კედლის მშენებლობისას ეს იქნებოდა კედელი, რომელიც მზის ენერგიას
დონეზე იმუხტება ის წარმოქმნის ენერგიას და საკუთარ თავს დააფინანსებს. ასე მექსიკას საკმაოდ ნაკლების გადახდა მოუწევს და ეს კარგია. ხომ კარგია? მიმართა დონალდ ტრამპმა დამსწრე საზოგადოებას. პირველები ხართ, ვისაც ეს უთხარი, იქეთ დაამონოთა კიდეც იქ მყოფი ადამიანები და აღნიშნა, რომ მზის პანელები ლამაზი იქნება, უბრალოდ რაც უფრო მაღალი იქნება კედელი, მით მეტად ღირებული იქნება ის თუ რას გამოიმუშავებს შემდეგ უკვე ეს დამონტაჟებული პანელები. ტრამპის წინასაარჩევნო ერთ-ერთი მთავარი დაპირება ალბათ გახსოვთ კიდეც, რომ სწორედ მექსიკასთან საზღვარზე კედლის აშენება იყო, რომლითაც მისი თქმით ამერიკის კრიმინალებისაგან და იმიგრანტებისაგან დაცვა უნდა მოხდეს. მექსიკა კედლის მშენებლობაში ფულის გადახდას არ აპირებს. ტრამპს კი როგორც ჩანს, სხვა თანხებთან დაკავშირებით საკმარისი მობილიზაცია არ შეუძლია და სწორედ ამიტომ სთხოვს თავად მექსიკას, რომ მის საზღვარზე კედლის აშენებაში ფულიც გადაიხადოს. სხვათა შორის ილონ მასკის კომპანია ვაშინგტონსა და ნიუ-იორკს შორის მიწისქვეშა გვირების გაყვანის ნებართვის მიღებასთან დაკავშირებით გაავრცელა განცხადება. ეს ტრამპის კიდევ ერთი განსაკუთრებით გამორჩეული პროექტი იქნება და ამის შესახებ თავად ბიზნესმენმა დაწერა Twitter-ზე. ეს ესაა მივიღე ზეპირი შეთანხმება ხელისუფლებისაგან, რომ The Boring Company-ს გვირების მშენებლობაზე ნიუ-იორკიდან ფილადელფიისა და ბილტმორის გავლით ვაშინგტონამდე, ნიუ-იორკიდან ვაშინგტონამდე გზას სულ რაღაც 29 წუთი დაჭირდება, აღნიშნავს მასკი. მისი განცხადებით გვირაბი ქალაქის ცენტრებს დააკავშირებს ერთმანეთსა და ამას გარდა ყველა ქალაქიდან ათობით გასასვლელი და შესასვლელი იქნება დამონტაჟებული. ეს კი როგორც აღმოჩნდა, საკმაოდ მოულოდნელი იყო თავად ამერიკელებისთვის და განსაკუთრებით ახტოვანება გამოიწვია ამ შესაძლებლობამ. აი ოფიციალურ დასტურს მიიღებს თუ არა მასკი უკვე ადმინისტრაციისაგან, ეს მოგვიანებით გახდება ცნობილი. იქამდე მან ეს ყველაფერი Twitter-ის მის მიმდევრებს გაუზიარა საკმაოდ მოკლე ინფორმაციით, თუმცა როგორც ჩანს, იმდენად მნიშვნელოვანი ამბავი იყო, რომ ერთმა ტვიტმა სრულიად მსოფლიოს მასშტაბით ინფორმაციის გავრცელება გამოიწვია. მასკის ტვიტები ბოლო დღეებში განსაკუთრებით აქტუალურია. რამდენიმე დღის წინ ილონ მასკმა Twitter-ზე მარკ ცუკერბერგის ლაივ ინტერვიუს რადიკალურად განსხვავებული პოზიციით უპასუხა. Facebook Live ინტერვიუს დროს მარკ ცუკერბერგმა ერთ-ერთი მომხმარებლის შეკითხვას, რომელიც ხელოვნურ ინტელექტს უკავშირდებოდა, უპასუხა, კერძოდ მასთან დაკავშირებულ საფრთხეებზე საუბრობდა. მეცნიერებისა და ბიზნესმენების ნაწილი, მათ შორის ილონ მასკი, ხელოვნურ ინტელექტს ჩვენი ცივილიზაციის ყველაზე დიდ გამოწვევად და ერთ-ერთ მთავარ საფრთხედ მიიჩნევს. Facebook-ის დამფუძნებელს და ხელმძღვანელს მარკ ცუკერბერგს კი ამაზე განსხვავებული აზრი აქვს და თვლის, რომ სურათი ბევრად ოპტიმისტურია, ხოლო ის ადამიანები, რომლებიც AI-ის, ანუ artificial intelligence დემონიზაციას ცდილობენ, უპასუხისმგებლოები არიან. არ მესმის იმ ადამიანების, რომლებიც ცდილობენ აპოკალიფტური სურათი დაგვიხადონ. ეს ძალიან ნეგატიური მოვლენაა და ვფიქრობ, უპასუხისმგებლოც კი მომავალ 5 წელიწადში ხელოვნური ინტელექტი უამრავ ახალ შესაძლებლობას მოგცემს. თუ ხელოვნური ინტელექტის წინააღმდეგ გამოდიხარ, ესე იგი ეწინააღმდეგები უსაფრთხო მანქანებს, რომლებიც ავარიებში არ მოხდებიან. ეწინააღმდეგები ადამიანებისთვის დიაგნოზის უკეთ და დროულ დასმას. განაცხადა ცუკერბერგმა. სწორედ ამ განცხადებას უპასუხა ელონ მასკმა და აღნიშნა, რომ ამ თემაზე Facebook-ის დამფუძნებელთან საუბარი ბევრჯერ ქონია, თუმცა მისი შეფასებით, ანუ ელონ მასკის შეფასებით, მარკ ცუკერბერგს შეზღუდული წარმოდგენები აქვს. როგორია? სხვათა შორის მან ასევე Twitter-ზე განაცხადა ის, რომ ხელოვნურ ინტელექტთან დაკავშირებით და მის განვითარებაზე, როგორც პროგრამული მხარის, ასევე ნაწილობრივ იმ მიმართულებით, რომელიც უკავშირდება სწორედ ამ მოწყობილობის შემდგომ განვითარებას, გაორმაგებული არის და განვითარების ეს ტემპები განაპირობებს კიდეც იმ საფრთხეებს, რომელიც შესაძლოა ხელოვნური ინტელექტის შექმნა მომავალში განაპირობოს. რამდენად მართალია ცუკერბერგი ან მასკი ამას მომავალი გვიჩვენებს და არც თუ შორეული, თუმცა ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ხელოვნური ინტელექტის სწრაფად ვითარდება და Google-ის შექმნელმა ხელოვნური ინტელექტის მეორე ხელოვნურ ინტელექტთან საერთოდ ახალი ენაც კი გამოიგონა, რომელიც სხვათა შორის ადამიანებისთვის სრულიად გაუგებარია და ვერც კი მიხვდებით და ვერც დასკვნას გამოიტანთ, რაზე ლაპარაკობენ ეს ბოტები ერთმანეთში. ო, საინტერესო იქნება, მოდი ვნახოთ კიდე რა მოხდა 26 ივლისს საქართველოში და მსოფლიოში. ამისთვის ჩვენი კალენდრის კოლაჟი, რომელიც ნინი ლონგურაშვილმა და შალო ბერაძემ მოამზადეს.
1798 წლის 26 ივლისს ნიუ-იორკი გახდა ამერიკის შეერთებული შტატების მე-11 შტატი. ნიუ-იორკი ამერიკის ყველაზე დიდი და ჩრდილოეთ ამერიკის ყველაზე მჭიდროდ დასახლებული ქალაქია. მის აგლომერაციაში 22 მილიონზე მეტი ადამიანი ცხოვრობს. ნიუ-იორკი საერთაშორისო ფინანსების, პოლიტიკის, გართობისა და კულტურის ცენტრია. მსოფლიოს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გლობალური ქალაქი გამოირჩევა მუზეუმებით, გალერეათა სამხატვრო საშემსრულებლო დაწესებულებათა და უმაღლეს სასწავლებელთა, მედიის, საერთაშორისო კორპორაციათა და საფინანსო ბაზართა შეუდარებელი რაოდენობით. აქ მდებარეობს გაეროს შტაბ-ბინაც. ქალაქი შედგება 5 რაიონისაგან: ბრონქსი, ბრუკლინი, მანჰეტენი, კუინზი და სტეიტ აილენდი. ნიუ-იორკში ყოველწლიურად უამრავი ემიგრანტი ჩადის როგორც მსოფლიოს 180 ქვეყნიდან, ასევე ამერიკის შეერთებული შტატებიდან. ამჟამად ნიუ-იორკში კრიმინალის ყველაზე დაბალი დონეა სხვა დიდ ამერიკულ ქალაქებთან შედარებით. 1791 წლის 26 ივლისს დაიბადა ფრანც ქსავიერ ვოლფგანგ მოცარტი. ავსტრიელი კომპოზიტორი, პიანისტი, დირიჟორი და მუსიკალური პედაგოგი. ის განთქმულია როგორც ვოლფგანგ ამადეუს მოცარტის შვილი. ის იყო ვოლფგანგ ამადეუსისა და კონსტანცია მოცარტის შვილი. ვოლფგანგმა ეს სახელი შვილს თავისი მოსწავლის და ახლო მეგობრის, ფრანც ქსავიერ ზიუსმაერის პატივსაცემად დაარქვა. ქსავიერი დაიბადა 1791 წლის 26 ივლისს მამის გარდაცვალებამდე 5 თვით ადრე. მასზე იმდენი ვილაპარაკეთ, რომ ველი როდის მოხდება მომავალ რომელიმე კალენდარში, შესაძლოა მომავალ წლებში ან რა ვიცი ნებისმიერ დღეს უკვე კოსმოსში გახსნილი სასტუმროს შესახებ ინფორმაცია. თქვენ წარმოიდგინეთ, პირველი სასტუმროს სახელი კოსმოსში იქნება მარინა. მასაჩუსეტსის ტექნოლოგიური ინსტიტუტის სტუდენტებმა კოსმოსში სასტუმროს მოწყობის პროექტი შეიმუშავეს. საუბარია სასტუმროზე, რომელიც არის Managed Reconfigurable in Space Nodal Assembly და მარინა გამოიყვანეს აქედან სახელით. ამ პროექტის მიხედვით კოსმოსში სასტუმროს მონტაჟი იქნება შესაძლებელი უკვე 2026 წლისათვის და ინჟინერების ჩანაფიქრის თანახმად სასტუმრო არის 8 გასაბერი მოდულისაგან შემდგარი და ის გაერთიანებს ბარს და ფიტნეს ცენტრსაც კი. 12 დღის განმავლობაში დასვენება კი $5 მილიონი ეღირება. სასტუმრო სულ ჯამში 20 ადამიანზე იქნება გათვლილი, საიდანაც 4 ადგილი პერსონალისთვის იქნება გამოყოფილი. ნახოთ როგორ იქნება სასტუმრო მარინა და ვინ იქნებიან მისი პირველი სტუმრები. ჩვენ სტუმრებს რაც შეეხება დღეს 26 ივლისს საქმიანი დილის სტუდიაში, ამას ჩვენი მოკლე ვიდეო ანალიზიდან შეიტყობ. 26 ივლისის საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ. შოთა ღვინეფაძე, თავისუფალი უნივერსიტეტის მათემატიკისა და კომპიუტერული მეცნიერებების სკოლის ასოცირებული დეკანი. სალომე ვახტანგაძე, თავისუფალი უნივერსიტეტის ლექტორი. ნინო ზამბახიძე, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე. მაია მიქავა, ზუგდიდის აგროსახლის დირექტორი. თეთია ჩაფიჭაძე მასპინძლობს ფრუტილიას დამფუძნებელს ვახტანგ ბეჟიდაშვილს. პირდაპირ ეთერში თბილისის მერი დავით ნარმანია შემოგვიერთდება და ბექა ბაციკაძე, ზაზა აბაშიძე და სანდრო ცნობილაძე ქართულ ფეხბურთში დახარჯულ ფულს საქმიან დილაში დაითვლიან. მასპინძლობ დეპუტატ ბექა ოდიშარიას. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტელეპირველზე. ბიზნეს სიახლეებით განვაგრძობთ საქმიან დილას. წლის პირველ 6 თვეში რეზიდენტი ემიგრანტების მიერ გამოშვებული საგადასახადო ბარათებით ქვეყნის გარეთ განხორციელებულმა ოპერაციებმა 598 მილიონ 193,328 ლარი შეადგინა, რაც გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით 25%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. 2016 წლის პირველ 2 კვარტალში ქართველებმა საზღვარგარეთ საგადასახადო ბარათებით 457,7 მილიონი ლარი დახარჯეს. ეროვნული ბანკის მონაცემების თანახმად კი მხოლოდ ივნისში საქართველოს მოქალაქეების მიერ საზღვარგარეთ საბანკო ბარათებით განხორციელებულმა ოპერაციებმა 112 მილიონ ლარზე მეტი შეადგინა და ამავე პერიოდში ჯამში საზღვარგარეთ 597,923 საბანკო ოპერაცია განხორციელდა. წლის პირველ კვარტალში ქართველების მიერ საზღვარგარეთ საგადასახადო ბარათებით 318,8 მილიონი ლარის ოპერაციები შესრულდა.
თბილისის ბიუჯეტი 4,5 მილიონი ლარით იზრდება. მართველი გუნდის განმარტებით ბიუჯეტის ზრდა სოციალური დაცვის მიმართულების და საბავშვო ბაღების დაფინანსების ზრდით არის გამოწვეული. დედაქალაქის მერი ამბობს, რომ თბილისის ბიუჯეტის ზრდა დაკავშირებულია ადმინისტრაციული მოსაკრებრიდან ბიუჯეტში შემოსავლების გაზრდით. დავით ნარმანია განმარტავს, რომ გამოიკვეთა ის პრიორიტეტული მიმართულებები, სადაც თანხის დამატება იყო საჭირო. ოპოზიცია ცვლილებას მხარს არ უჭერს და აცხადებს, რომ ამ ინიციატივის რეალური მიზანი ქართული ოცნების წინასაარჩევნო კამპანიის დაფინანსება გახდა. ისინი კორუფციაზე მინიშნებასაც აკეთებენ. მიიჩნევენ, რომ ბაღების დაფინანსების გაზრდა იქ მომუშავე ოცნების აქტივისტების დაფინანსებაზე დაიხარჯება. 15 ივლისიდან საქართველოს რკინიგზაში დოკუმენტ ბრუნვის ელექტრონული სისტემა უკვე ამოქმედება. რკინიგზა პირველი კომპანია რეგიონში, რომელმაც მსგავსი სისტემა დანერგა და ეს სიახლე ადგილობრივ გადამზიდავებს სატვირთო გადაზიდვების დოკუმენტირების ელექტრონულ ფორმატში წარმოების შესაძლებლობას აძლევს. რკინიგზის კლიენტები ეგრეთ წოდებული ერთი ფანჯრის პრინციპით ნებისმიერი ადგილიდან განაცხადის გაკეთებას და ყველა საჭირო საბუთის ელექტრონულ ფორმატში წარმოება შეძლებენ. ასევე გადამზიდავებს ოფისიდან გაუსწრებლად გადაზიდვის დოკუმენტის გადმოგზავნა და ხელმოწერის შესაძლებლობა ექნებათ. რამდენიმე თვიანი პაუზის შემდეგ აგარის შაქარმა მუშაობა განაახლა. კომპანიის დირექტორმა ალხან ალიზადემ საქმის კურსს განუცხადა, რომ წარმოება დაახლოებით 1 თვე რაც განახლდა. ის ამბობს, რომ ნედლეულის ფასები შემცირებულია, რამაც კომპანიას მუშაობის გაგრძელების საშუალება მისცა. წარმოება ნოემბრიდან შეჩერდა. ის აღნიშნავდა, რომ ქარხანა იმპორტირებულ პროდუქციას ფასის კუთხით კონკურენციას ვერ უწევდა, უმეტესად კი საქართველოში შაქარი უკრაინიდან შემოდიოდა. ვცდილობთ გადავრჩეთ ბაზარზე, მიუხედავად დიდი კონკურენციისა, ამბობს ალიზადე. ამასთან კომპანიის დირექტორი განმარტავს, რომ ცვლილებები კომპანიის მენეჯმენტშიც განხორციელდა. საქმის კურსის ინფორმაციით კი აგარის შაქარი ქართული მენეჯმენტის დიდმა ნაწილმა დატოვა. ატმის ექსპორტი 44%-ით გაიზარდა. სოფლის მეურნეობის სამინისტროს მონაცემებით 24 ივლისისათვის ქვეყნიდან 5853 ტონა ატამია ექსპორტირებული, რაც 44%-ით აღემატება წინა წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელს. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ გასულ წელს ჯამში უცხოეთის ბაზარზე 5800 ტონა ატამი იყო გატანილი. ექსპორტირებული ატმის საერთო ღირებულება ამ დროისათვის $2.20. პოლიეთილენის პარკებზე შეზღუდვები მწარმოებლებისათვის დიდ პრობლემებთან და ხარჯებთან არ იქნება დაკავშირებული, განაცხადა კომპანია GVG პლასტის ხელმძღვანელმა გელა გელაშვილმა საქმის კურსთან. კომპანია 2014 წელს სახელმწიფო პროგრამა აწარმოეს საქართველოს პარკებშია დაფინანსებული და ცელოფნის პარკების წარმოება აქვს დაწყებული და როგორც მისი ხელმძღვანელი ამბობს, ადგილობრივ ბაზარზე უამრავ მსხვილ სავაჭრო ქსელს ამარაგებენ. ისეთებს როგორიც არის მაგალითად ორი ნაბიჯი, ნიკორა ავერსი და ასე შემდეგ. გელა გელაშვილი აღნიშნავს, რომ ახალი რეგულაციებით ძალიან თხელი 5 მიკრონიანი ერთჯერადი პარკების წარმოება აიკრძალება და იმპორტი, ამიტომ სწორედ საწარმოებით 15 მიკრონიანი შედარებით სქელი ცელოფნების გადამზადებაზე გადადიან. საპარტნიორო ფონდი დღეს სტარტაპ საქართველოს პროექტ Greenways წარადგენს. პროექტი კი მომსახურების სფეროს განვითარებაზე იქნება ორიენტირებული. უცხოელი ვიზიტორები 24 საათის განმავლობაში მაღალ კვალიფიციურ იურიდიულ კონსულტაციას მიიღებენ და სრულ მომსახურებას ქართულ, რუსულ და თურქულ ენებზე. Deutsche Bank-მა შესაძლოა ბრიტანეთიდან 350 მილიარდი გაიტანოს. მიზეზი სამეფოს გადაწყვეტილებაა დატოვოს ევროკავშირი, წერს Bloomberg-ი წყაროზე დაყრდნობით. ანონიმურმა წყარომ სააგენტოსთან განაცხადა, რომ თანხის გატანა სავარაუდოდ 2018 წლის სექტემბრიდან დაიწყება და 2019 წლის მარტისთვის დასრულდება. Deutsche Bank-ის მთავარმა აღმასრულებელმა დირექტორმა თანამშრომლებს ვიდეო მიმართვისას განუცხადა, რომ ოპერაციების უმეტესობა დიდი ალბათობით ფრანკფურტში გადავა, თუმცა როგორ მოხდება ამ გადაწყვეტილების აღსრულება, მას გეგმა არ წარუდგენია. წყაროები ამბობენ, რომ ბანკმა შესაძლოა ფრანკფურტში გადაიტანოს აქტივების ნაწილი 20,000-მდე კლიენტის ანგარიში და ასევე წაიყვანოს რამდენიმე ასეული თანამშრომელი. ბანკში ჯერჯერობით ამ ყველაფერთან დაკავშირებით ოფიციალურ კომენტარს არ აკეთებენ.
სოფლიოში უმსხვილესი ქვანახშირის ინდური კომპანია Coal India 37 საბადოს ხურავს. კომპანიაში კი ამბობენ, რომ მზის ენერგიის ზრდის ტრენდის გამო ისინი ეკონომიკურად ღირებული აღარ არის. Coal India, რომელიც ინდოეთის ნახშირის დაახლოებით 82%-ს აწარმოებს, აცხადებს, რომ საბადოები ექსპლუატაციიდან 2018 წლის მარტში გამოვა. სახელმწიფო ობიექტების 9%-ის დახურვით კი დაახლოებით 8 მილიონ ინდურ რუპიას დაზოგავენ. ჩანთების მწარმოებელი მაიკ კორსი ლუქს კლასის ფეხსაცმელის და ჩანთების მწარმოებელ ჯემჩუს 1,2 მილიარდად ყიდულობს. როიტერი აღნიშნავს, რომ ჯემჩუ გასაყიდად აპრილში გამოიტანეს, მას შემდეგ რაც აქციების საკონტროლო პაკეტის მფლობელმა გააჟღერა სურვილი, რომ ფოკუსირება მოახდინოს სამომხმარებლო საქონელზე. უკვე ცნობილია, რომ მაიკ კორსი ბრიტანული ბრენდის თითო აქციაში 230 პენსს გადაიხდის. დღევანდელ დღის წესრიგსაც უნდა გადავხედოთ და უნდა აღვნიშნოთ, რომ დღეს რიგარეშეს ხდომა საკანონმდებლო ორგანოში დაგეგმილი, სწორედ ამიტომ 12-ის ნახევარზე ბიუროს წევრები შეიკრიბებიან ქუთაისის პარლამენტში. 12 საათზე კი უკვე რიგარეშეს სესიის პლენარული ხდომა დაიწყება. ასევე 12 საათზე ბათუმში სასტუმრო შერატონში მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის დასრულების შემდეგ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის კობა გვენეტაძის პრესკონფერენცია ჩანიშნული. 13 საათზე კი საპარტნიორო ფონდი გამართავს სტარტაპ საქართველოს პროექტის Greenways პრეზენტაციას. ასეთი დღე გველოდება წინ 4 შაბათია 26 ივლისი ყველაფრის საქმის კურსში ვიქნებით რა თქმა უნდა მიმდინარე ეკონომიკის და ბიზნესის სიახლეების შესახებ და პირველის მაყურებლები ზუსტად 15 საათი და საღამოს უკვე 22 საათსა და დაახლოებით 45 წუთზე იქამდე დრო არის რომ გავიგოთ რა ხდება სავალუტო ბირჟაზე. ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით დოლარი ლარის წყვილი ისევ 2.39 თეთრზეა, ევროს ფასი 2 ლარი და 79 თეთრია, ევრო გამყარდა ლართან მიმართებაში, ლირას ფასი 67 თეთრია, ბრიტანული ფუნტ სტერლინგს შეიძენ 3 ლარად და 12 თეთრად, უკრაინული გრივნა კი 93 თეთრზე მრგვალდება. სხვათა შორის წლის პირველ კვარტალში კომერციული ბანკები 830 პრეტენზიას კომერციული ბანკების მიერ 830-მდე პრეტენზია დაფიქსირებული. ეს ეროვნული ბანკის მონაცემებია, რაც წინა წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ 209 პრეტენზიით გაზრდილი მაჩვენებელია. ეროვნული ბანკი უწყება, რომ განხილული პრეტენზიებიდან კომერციულმა ბანკებმა უსაფუძვლოდ 580 მიიჩნიეს, საფუძვლიანად კი ბანკებმა მხოლოდ 193 პრეტენზია ჩათვალეს და ისინი მომხმარებლის სასარგებლოდ გადაწყდა. დაფიქსირებული პრეტენზიები საბანკო პროდუქტების მიხედვით ყველაზე დიდი წილი ტრადიციულად მიმდინარე ანგარიშებს ეხება. წლის 3 თვეში ასეთი 221 პრეტენზია დაფიქსირდა. 146 პრეტენზია კი სამომხმარებლო სესხებს უკავშირდება, 80 მომენტალურ განმარტებასთან დაკავშირებულ პრობლემებს, საკრედიტო ბარათებთან დაკავშირებით კი კომერციულ ბანკებში ჯამში 3 თვეში 72 პრეტენზია დაფიქსირდა. პრეტენზიების შინაარსით თითქმის ნახევარი მოდის ტრანზაქციებზე, ჯარიმებზე და საკომისიოებზე. მომსახურების ხარისხთან დაკავშირებით კი წლის 3 თვეში კომერციულ ბანკებში 129 პრეტენზია დაფიქსირებული. გასული წლის განმავლობაში კომერციულ ბანკებში ჯამში 2857 პრეტენზია იყო ეროვნული ბანკის მისამართით დაფიქსირებული, როგორც განმოცხადის უკვე კერძო ბანკების მიმართ. 2017 წლის ივნისში მაისთან შედარებით გაცემულ სესხებზე საშუალო წლიური საბაზრო პროცენტი განაკვეთი 1.7 პუნქტით არის შემცირებული და მან თითქმის 16% დაზუსტებულად კი 15.9% შეადგინა. ლარში გაცემულ სესხებზე განაკვეთი 2% პუნქტით შემცირდა და 20.6%-იან ნიშნულზე განისაზღვრა. უცხოურ ვალუტაში გაცემულ სესხებზე კი ივნისში განაკვეთი 0.4 პუნქტით არის შემცირებული და 8.3% შეადგინა. ივნისში მიმდინარე წელს წინა თვესთან
თქვენ წარმოიდგინეთ წინა თვე კი მაისი იყო შედარებით საქართველოს კომერციული ბანკების მიერ ლარში გაცემული სესხების მოცულობა ბანკთაშორისი სესხების გარეშე 256 მილიონ ლარში ადგეს, ხოლო უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხები 9 მილიონი დოლარით გაინსაზღვრა, უკაცრავად გაიზარდა. ბოლო ერთ წელიწადში ლარში გაცემული სესხები 2.1 არის გაზრდილი, ხოლო უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხები კი 1.6 მილიონი დოლარით არის შემცირებული. საერთო სესხებში უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხების წილი 59%-ზე დაფიქსირდა, ერთი წლის მერე ეს მაჩვენებელი 65.4% იყო. ივნისში ვადაგადაცილებული სესხების მოცულობა 16.4 მილიონი ლარით შემცირდა და 438 მილიონი ლარი შეადგინა. მთლიანი საკრედიტო პორტფელის მიმართ ვადაგადაცილებული სესხების მოცულობა 2.3%-ია, რაც მაღალი მაჩვენებელი არ არის. აღნიშნული მაჩვენებელი 2016 წლის 1 ივლისს 2.26% იყო. ამინდის პროგნოზის დროა, რომელსაც ანა ლაპიაშვილი გაგვაცნობს. ეროვნული სააგენტო იტყობინებდა, რომ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსაუდგენელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება ზოგან ხანმოკლეწვიმა და თან ელჭექით აღმოსავლეთ საქართველოში კი შესაძლოა იყოს სიტყვაც. იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში უნალიქოთ ჩაივლის დღე და 32 გრადუსი იქნება, ბათუმში კი 31 გრადუსი დაფიქსირდება. ქობულეთში 30 გრადუსია ნავარაუდები, ქუთაისში ბევრად მეტი 35, ზუგდიდში კი 33. ოზურგეთში დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლეწვიმა არ არის გამორიცხული და 33 გრადუსია ნავარაუდები. ონშიც შესაძლოა დღის მეორე ნახევარში იწვიმოს და 32 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. გორში 35 გრადუსი იქნება, აქ უკვე უნალიქოთ ჩაივლის დღე, ისევე როგორც ცხინვალში და 34 გრადუსი დაფიქსირდება ამ შემთხვევაში. მარნეულში 36 გრადუსი იქნება, დღის მეორე ნახევარში ხანმოკლეწვიმა ნავარაუდები, ისევე როგორც რუსთავში და აქაც 36 გრადუსს ველოდებით. ახალციხეშიც იწვიმებს და 34 გრადუსი იქნება, ბორჯომში შესაძლოა რომ ნალექი იყოს და 34 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ბაკურიანშიც წვიმას ველოდებით და 30 გრადუსს, ახალქალაქშიც წვიმასთან ერთად 29 გრადუსი დაფიქსირდება. სტეფანწმინდაშიც რა თქმა უნდა წვიმიანი დღე არის ნავარაუდები და 24 გრადუსი, რაც შეეხება თელავს, აქაც იწვიმებს, მაგრამ ტემპერატურა საკმაოდ მაღალია, 36 გრადუსს მიაღწევს. დედაქალაქს რაც შეეხება დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს თბილისში, დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა ხანმოკლეწვიმაც იყოს და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. თუმცა დღის განმავლობაში საკმაოდ ცხელა და 36 გრადუსამდე გათბება ჰაერი. მადლობა ანას. უკაცრავად ერთი ინფორმაცია გამომჩა სხვათა შორის. აქ ძალიან საინტერესო ამბები არის იტალიაში, მგონი ვატიკანში, რომის პაპმა მთლიანად აკრძალა წყლის მოხმარება და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შადრევნების კი არის დახურული საიმისოდ, რომ მაქსიმალურად დაიზოგოთ წყლის რესურსი იტალიაში. ეს ინფორმაცია უბრალოდ მახსოვს გუშინ რომ უნდა ყოფილიყო დღევანდელ გადაცემაში, მაგრამ არა უშავს. სიცხეები საქართველოში გაგრძელდება და მეც უფრო დეტალურად გეტყვით, თუ კონკრეტულად რომელი შადრევნები დახურა ბენედიქტმა იმის გამო, რომ დაახლოებით რაღაც მილიონი დეკალიტრი დაზოგოს ამ საკმაოდ სერიოზული სიცხეების გამო. კარგი, ცხრის ნახევარით სრულდება. სულ მალე კიდევ ერთხელ დაგიბრუნდებით, კიდევ ერთხელ გეტყვით დილა მშვიდობისას, კიდევ ერთხელ გისურვებთ წარმატებულ დღეს. სულ მალე საკმაოდ საინტერესო სტუმრებით დაგიბრუნდებით. ეკონომიკის შემდეგ საქმიანი დილით განვაგრძობთ ეთერს და საკმაოდ საინტერესო თემაზეც ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან. მე-19 საუკუნეში საქართველოში წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების შექმნა შესაძლოა ერთ-ერთი მთავარი განმაპირობებელიც აღმოჩნდა იმისთვის, რომ დღეს საქართველოში წერა-კითხვის ცოდნის დონით მსოფლიო ქვეყნების ჩამონათვალში უპირობოდ ვხვდებით. ლიდერთა შორის მინიმალურია იმ ადამიანების რაოდენობა, ვინც ქართულ ამბანს არ ფლობს. ეს გამოწვევა აღარ არის, თუმცა აუცილებლად შესანარჩუნებელი პირობაა. სამაგიეროდ მნიშვნელოვანი გამოწვევაა კოდის წერა.
კოდის წერის გამავრცელებელი საზოგადოება კი თავისუფალ უნივერსიტეტში 21 საუკუნეში ჩამოყალიბდა. წერე კოდი ამოწოდებით ცნობილი და სრულიად სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები ერთიან კლიპში გაერთიანდნენ, თუმცა კლიპი არ არის საკუთარი. რა ხდება ამოწოდების მიღმა, ვისთვისაა ეს მოწოდება და არის თუ არა ნამდვილად ისეთი მარტივი კოდის წერა, როგორც შესაძლოა არის, რომ შთაბეჭდილება დარჩეთ ზოგიერთებს. სწორედ ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან. შოთა ღვინეფაძეს, თავისუფალი უნივერსიტეტის მათემატიკის და კომპიუტერული მეცნიერების სკოლის ასოცირებულ დეკანს და სალომე ვახტანგაძეს, თავისუფალი უნივერსიტეტის ლექტორს მასპინძლობთ საქმიანობაში. მოგესალმებით. მადლობა იმის, რომ ასე დილიდან ხართ ჩვენთან ერთად. მართლაც მარტივია. მარტივია კი. კოდის წერა, ანუ რეალურად მარტივია. შეუძლია ყველას და რაც თავარია აუცილებელია. მე არ შემიძლია. ხო, აი არის მართალი. აბა მითხარ. ანუ მე მგონი რომ პირიქით ხალხს ისე შევარ რომ ეს ძალიან რთულია რა. ანუ მიზეზი რის გამოც ადამიანები არ იხედებიან რეალურად და ძალიანაც არ ინტერესებიან ამ სფეროში, არის ის რომ გონიათ რომ ეს ყველაფერი არის რაღაც შავი ყუთი, რომელიც არ შეუძლიათ გაიგონ რა. ჩვენ დღეს ყველანი ვხმარობთ რაღაცა ტექნოლოგიებს ყოველდღიურ ცხოვრებაში და ძალიან ბევრს თქვენ სახე კომპიუტერები გიფიათ წინ, ხო? მაგრამ არავის აი თავში აზრად არ მოიწ რომ ეს რეალურად როგორ არის შექმნილი. კაი, სალომე, ესე კითხოთ. და შოთასთანაც ეს კითხვა. მომწონს ეს ძალიან ეს ინიციატივა კოდერებთან დაკავშირებით, თემას ხშირად იმუშავებთ, ერთ კიდეც ხშირად ამ თემასთან დაკავშირებით. Forbes-ში ძალიან აქტიურად ვარ ჩართული სხვადასხვა ტექნოლოგიების გაშუქებაში, რამდენიმე კომპანიის ინტერესს წარმოადგენს საქართველოში, რომელიც ბლოკჩეინ ტექნოლოგიებით არის დაკავებული, გადასარევია. კოდერების და კოდინგის საზოგადოების შექმნამდე ინტერნეტის გამავრცელებელთა საზოგადოება ხო არ არის უფრო უპრიანი რომ შეიქმნას, ანუ რამდენად მოცულია რეალურად ქვეყანას აიმისოთ რომ ჩვენ კოდერებთან დაკავშირებით გავაკეთოთ ეს ყველაფერი. თორე თქვენ პირველ შენიშვნას ვიზიარებ რომ თუ ვეზიარე გამომივა. იმედია რომ გამომივა. სალომე გისმენთ თქვენგან დავწერთ. ინტერნეტის ამბავი როგორ არის ქვეყანაში? არის საკმარისი საიმისოთ რომ უკვე გადავიდეთ ვთქვათ #წერეკოდი. მე არ მაქვს ზუსტი ინფორმაცია, რამდენად არის გავრცელებული, ანუ რამხელა არის დაფარვა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისე შევა რომ თბილისში ეს პრობლემა არ დგას, მაგრამ ეს არა მარტო თბილისში, არამედ ქალაქებში და დარწმუნებული ვარ, რომ მოსახლეობის უმეტესობას აქვს წვდომა ინტერნეტზე. ჩემი აზრით, ანუ წვდომა ინტერნეტზე სხვა საკითხი არის, ვიდრე ტექნოლოგიების რატო? აი, მითხარით რომ ინტერნეტზე წვდომა უფრო ასოცირდება მაგალითად ნებისმიერ ინფორმაციის მოწოდებასთან რა ეს არ არის აღარ ნამდვილად არ არის რაღაც არაფერ კავშირი არ არის კოდინგთან არის განსაკუთრებული ის აღარ არის ურთიერთკავშირი აღარ არის არა ურთიერთკავშირი როგორ არ არის ანუ უბრალოდ ინტერნეტის არსებობა დღეს ანუ აღარ ითვლება რაღაც განსაკუთრებულ მოვლენად რა ინტერნეტი დღეს არის ალბათ ახლა ყოველს აქვს მობილური ხო, ყველას აქვს მობილური კი და ანუ ინტერნეტი არის აუცილებელი რეალურად დღესდღეობით ინტერნეტის გარეშე წარმატებული ადამიანი ალბათ არც არსებობს სადმე. კი, ესეა. და ჩვენ კიდევ ამბობთ იმას, რომ კოდის წერა არანაკლებ მნიშვნელოვანია და კოდის წერის გარეშეც მნიშვნელოვანია რა. თუ უფრო მნიშვნელოვანია არა და კოდის წერის გარეშეც დღეს და ხვალ უკვე აუცილებლად წარმატების მიღწევა ძალიან გაჭირდება. აი ამ საზოგადოების ჩამოყალიბება რას ნიშნავს? ერთია, როდესაც განათლებას იღებენ ადამიანები ამ მიმართულებით, როდესაც სწავლობენ ინფორმატიკას, შემდეგ ძალიან ბევრ ენას შეისწავლიან პროგრამირების და ასე შემდეგ, მაგრამ ასე ანუ მე დავიწყე წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების ანალოგით, იმიტომ რომ რაღაც პარალელით თქვენს გავლეთ, როდესაც ეს სახელი შეარჩიეთ და თქვენ რანაირად გეგმავთ, რომ დაინტერესებული ადამიანები გაანაცვლოთ, მიეწოდოთ ინფორმაცია და ასე შემდეგ. ხო, ესე იგი ამისათვის რომ დავიწყოთ თავიდან რა ესე იგი კოდის წერა და ანუ ჩვენი ორგანიზაციის მთავარი მიზანი არის კოდის წერის განვითარება და პოპულარიზაცია საქართველოში. კოდის წერის და კომპიუტერული მეცნიერების. ანუ რეალურად კომპიუტერული მეცნიერება არის დარგი, რომელიც სადღაც 50 წელია რაც არსებობს რა, ფაქტიურად მანამდე არ არსებობდა. დღეს არის განვითარების აქსელერაციის ფაზაში, ანუ ექსპონენციალურად ვითარდება, რაც ნიშნავს იმას, რომ დღეს რო ვითარდება და უშუალოდ 2-ით, ხვალ განვითარდება 4-ით, მერე 8-ით, მერე 16-ით, ну, ეს არა, ექსპონენციალური ზრდა აქვს. რაც თავისთავად იწვევს იმას, რომ საქმეების რაოდენობა ამ მიმართულებით ყოველ დღე ბევრად მეტია ვიდრე გუშინ იყო, ხალხის რაოდენობა ასე სწრაფად ვერ ვითარდება და ზუსტად ამიტოა, რომ ამ მიმართულებაში დასაქმება ძალიან მარტივია და ხელფასები ძალიან მაღალია.
თუმცა ჩვენი, ანუ ესე იგი, მე ძალიან გამიხარდება და იდეალური იქნება ალბათ თუ ყველა ამ სფეროში დასაქმდება საქართველოში ჩვენ ეკონომიკასაც და დასაქმებასაც და ყველაფერს ეშველება ერთდროულად, თუმცა ეს არ არის ჩვენი ორგანიზაციის მიზანი. ჩვენი ორგანიზაციის მიზანია, რომ პირიქით სხვა სფეროს წარმომადგენლებმა, რომლებიც არ იქნებიან მანამდე პროგრამისტები და არ იქნებიან მანამდე კომპიუტერული მეცნიერების სფეროში ჩართული ხალხი, აი მათაც იცოდნენ კოდის წერა. ეს არ ხდება ერთ კვირაში, სამ კვირაში, ერთ თვეში, ან თუნდაც ხო, რა თქმა უნდა, ეს არის პროცესი, ანუ ჩვენ დავიწყეთ თავიდან დავიწყეთ ის, რომ ანუ გავაკეთეთ ეს კლიპი და კიდევ ანუ გავაკეთეთ რამდენიმე ლექცია, კიდევ ვაპირებთ ლექციების, ღია ლექციების გაკეთებას და სხვადასხვა კლიპების გაკეთებას, რათა საზოგადოებაში დაიწყოს მსჯელობა ამ თემაზე. ანუ დაინტერესება მოხდეს კოდირებით, თუ კოდირების შესწავლა მოხდეს? არა, ჯერ დაინტერესება უნდა მოხდეს, ცხადია, ჩვენი საბოლოო მიზანი არის ის, რომ ყველამ აბსოლუტურად კოდის წერა ისწავლოს და ნუ სკოლებში ისწავლებოდეს და ასე შემდეგ. ანუ ეს მიზანი ძალიან რომელმაც ძალიან მეიქცია ყურადღება და რომთან დაკავშირებითაც პრინციპში მსჯელობა სხვა მიმართულებითაც ქონია ამ სტუდიაში უკავშირდება იმას, რომ სკოლებში უნდა ისწავლებოდეს კოდირება. რამ აი ამასთან დაკავშირებით მინდა რომ თქვენი მოსაზრება მოვისმინოთ. რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს და რამდენად დამაზიანებელი შეიძლება აღმოჩნდეს ის გადაწყვეტილება, რომელთაც გაუქმდა ინფორმატიკის სწავლებები სკოლებში. ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აი როგორც შოთამ თქვა, დღეს უკვე ეს ძალიან რელევანტურია და ძალიან ბევრი საგანი ისწავლება სკოლებში, შეიძლება ანუ იქიდან ყველა პროგრამისტი არ გამოვიდეს, მაგრამ კარგია, როცა ზოგადი განათლება ამ სფეროში გვექნება. მაგალითად, ნებისმიერ საგანი, რაც გისწავლიათ, რომ აიღოთ ბიოლოგია, ნუ ჩვენ არ გამოვედით ბიოლოგები, მაგრამ კარგია, რომ რაღაცა ვიცით, მაგალითად, ანატომია და ცოტა რაღაცა ადამიანები როგორ არის აგებული. მსგავსად კარგი იქნება თუ ჩემი აზრით პროგრამირებაც ცოტა რაღაცა იქნება სკოლებში, რაც ანუ ერთი კიდე ეს რასაც უწყობს ხელს ის არის რომ რეალურად გაცნობა ხდება ამ სფეროსთან ბავშვების და რამაც შეიძლება შემდეგ დააინტერესოს ეს ბავშვები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი მართ კი იციან რომ ეს არის შესაძლებლობა და შეუძლიათ რომ ეს ისწავლონ და ამას ემსახურება ეს და რატომ არის ეს ყველაფერი შესაძლებელი თუნდაც რითაც დავიწყეთ ჩვენ საუბარი რომ ეს ხელმისაწვდომია, არ არის შავი ყუთი, მithumetes არავის არ უნდა კონდეს ფობიები კოდინგთან დაკავშირებით. მოდი ეს ეთერი აუცილებლად გამოვიყენოთ საიმისოდ, რომ ეს გზავნილი თქვენი მხრიდან უკეთესად გაკეთდეს, თუმცა პარალელურ რეჟიმში მოდი ვნახოთ შოთას მიერ დაანონსებული ვიდეო კლიპი, რომელსაც ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში გავუშვებთ ბარემ და შემდგომ გავაგრძელოთ ჩვენი საუბარი. თუ შეიძლება რომ სტუდიაშიც იყოს ხმა, რომ ჩვენც დავდგეთ ამ ნარატივით. პროგრამირებას შეუძლია შეცვალოს ჩვენი მომავალი. ცუდია რომ სკოლებში არ ისწავლება. რატომღაც ყველას გონია რომ გენიოსი უნდა იყო პროგრამა რომ დაწერო. ან ჩემსავით Google-ში უნდა მუშაობდე. პროგრამირება ძალიან მარტივია. ყველას შეუძლია კოდის წერა. ეს ყველამ უნდა იცოდეს. ცადე შენს. მე გამომივიდა. შენს ადვილად გამოგივა. მე არ ვიცი ამის დრო შოთა სალომე რამდენად დამრჩება, მაგრამ იმის დროს ძალიან ბევრს დავიტოვებ, რომ ეს ეთერი ეხლაც და მომავალშიც გამოვიყენო ამ მიმართულების პოპულარიზაციისთვის, იმიტომ რომ უბრალოდ ვერ ხედავ სხვა მომავალს ამ ქვეყნის, ვიდრე ტექნოლოგიებია, ვიდრე ჩვენი ცოდნის მაქსიმალური ექსპორტია, თუ კი რაიმეს დავაგროვებთ აქა და მე იმედი მაქვს, რომ ამას დავაგროვებთ, მაგრამ მინდა რომ დამარწმუნოთ ამ ეთერში თქვენ სალომემაც რომ რატომ არ არის რთული თუნდაც ვერ მისწავლა კოდინგი. სადღაც 10 წლის წინ მე ჩემთვის რო გეკითხათ, შეუძლია თუ არა ყველას კოდის წერა, ხო? ვეტყოდი რომ არა, რა თქმა უნდა არ შეუძლია, რაღაც ნიჭი უნდა გქონდეს, რომ მათემატიკა კარგად უნდა იცოდე. რა უნარებზია საუბარი შუთ? ხო, რეალურად არანაირ უნარებზე არ არის საუბარი, საუბარია იმაზე, რომ ეს კოდის წერა უნდა ასე რა ქვია რეალურად სწორად უნდა გასწავლონ რა. თავარი მომამი ეს არის. სწორად უნდა გასწავლონ, ანუ მე ასე რაც სწავლება დავიწყე, ანუ ხედავ სხვადასხვა ტიპის სტუდენტებს, რომლებსაც აქვთ ეს ეგრეთ წოდებული ნიჭი, რომლებსაც არ აქვთ ნიჭი, ანუ თავიდან მეგონა რომ აი იყო სტუდენტები მაგალითად, რომლებსაც ეს ნიჭი არ ქონდა და ვეუბნებოდი რომ შენ ეს არ გამოგივა და დაანებე თავი, იმიტომ რომ ნიჭი არ გაქვს და რა. ხო და აი ის ხალხი, რომელსაც ვეუბნებოდი რომ არ გამოგივა, ისინი გამოვიდნენ ყველაზე კარგი პროგრამისტები და დღეს დასაქმებულები არიან სილიკონის ველზე, მოკლედ ძალიან მაგარი ტიპები რა.
და ამან ცხადია დამარწმუნა იმაში, რომ კოდის წერა აბსოლუტურად ყველას შეუძლია და ესე იგი მთავარია მიდგომა როგორ სწავლობ, როგორ ასწავლი ამ საქმეს. არ მინდა რომ ცოტა ისე გავამოიდოს, მაგრამ შესაძლოა მაყურებელთა ნაწილი ვერ ხვდება რა არის კოდის წერა. ეს არის რეალურად დასახული ამოცანის პროგრამულად გადაჭრის გზა, ხო? კი, ისტორია. დაჯერ ხუთიანი. მადლობა. არ ხუთიანი მესადავარაზე ხარ რა ნიშნებს დავით დაგიწერე? ხუთიანი ალბათ ძალიან დაბალი. აი ძალიან უკუნიდან მოდია ხო? ანუ რეალურად ესეც პირამიდაა. მოდი ერთი მაგალითი ავხსნათ, აი მაგალითად რას ნიშნავს კოდის დაწერა, როცა ჩვენ უბრალოდ ბრაუზერს ხსნით. ამისთვის იწერება კოდი, ხო? აი როგორი მაგალითები შეიძლება იყოს? ხო, ეგრე მარტივად არის. ბრაუზერს რო ხსნით, რო ერთ თქვა keyword-ზე სადნა გადავიდეს, ამის იწერება გერგი კოდი დამერწმუნე. მიცხოვოთ. ბრაუზერ ისესაო ბრაუზერი არის პროგრამა, რომელიც ანუ როდესაც ბრაუზერს ხსნით, ან რაღაცა საიტს ხსნით, აქ არის ძალიან ბევრი კოდი, რაც მუშაობს. ერთი ბრაუზერი როდესაც მუშაობს, მაგისთვის მუშაობს რაღაცა პროგრამა. ანუ როცა პროგრამაზე ვლაპარაკობთ, ანუ რეალურად პროგრამისტები, ანუ ჩვენ ვწერთ კოდს და შემდეგ ხდება ამაზე გამომედავებიან, მაგრამ დავშოთ ამ კოდით ხდება, შემდეგ დავშოთ გამომედავებიან. ხო, სხვადასხვა ტიპის ენები არსებობს. ოკეი. ამ კოდის კომპილაცია ხდება და გადაიყვანება კოდი, ანუ ჩვენთვის წაკითხვადი კოდი, შემდეგ პროგრამა და პროგრამა არის, რასაც ჩვენ გამოვიყენებთ. ამ შემთხვევაში პროგრამა არის ბრაუზერი, პროგრამა არის რაღაცა. ანუ ამყოლოდ იმის გქონდა, მინდა რომ კოდის შესწავლის შემდეგ შესაძლებელი არის თავად შექმნან ადამიანებმა ის გაჯეტებში მოხმარებადი პროგრამები, რომელიც მუღამი ის არის, რომ ესე იგი კარგი იქნება, რომ ბავშვებმა იმის მაგივრად რომ თამაშები ითამაშონ, თვითონ შექმნან ეს თამაშები რა. ხო, ანუ ეს არის თავარი მიდგომა, ანუ ჩვენც როცა შემოსავლის წყარო არის ეგეც თქვი? ხო, შემოსავლის წყარო ეს ძალიან დიდი შემოსავლის წყაროა და გასაგებია რომ დღეს ყველაფერი მიმართულებით მიდის, ავტომატიზაცია გასაგებია რომ ძალიან ფართოდ არის გავრცელებული და ანუ ეს ავტომატიზაციაც არის სწორედ ის რომ გარკვეული სამსახურები იკარგება, მაგალითად, ანუ პრინციპში ანუ ეს ალბათ აბიტურიენტებს უფრო ეხებათ, ანუ ძალიან მინდა რომ დაფიქრდნენ იმაზე, რომ რასაც ახლა აირჩევენ საქმეს. ხვალ ეს საქმე საერთოდ იარსებებს თუ არა, ანუ არ არის გარანტირებული რა, მაგალითად რაღაც საკრედიტო ექსპერტი ასეთი ცნება ძალიან მალე გადავედით დისტანსზე და artificial intelligence-ის საფრთხეებზე თუ? არა, საფრთხე რატოა ეს პირიქით? რეალობა. ხო, ანუ ეს ხდება, ანუ ეს ხელოვნური ინტელექტია კი, ხელოვნური ინტელექტის მიმართულება, რომელიც ავტომატიზაციას საფრთხეა. Zuckerberg-ს მიაჩნია, რომ შეზღუდული არის. ხო, არა, საფრთხე ალბათ ქონდა მათი. Zuckerberg-თან ვარ ამ შემთხვევაში. ალბათ Elon Musk-თან. საფრთხე ალბათ ნაკლებად არის, ну ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ეს არ ჩანს. მაგრამ თავარი არის ის, რომ ანუ საქმეების რაოდენობა, რომლებიც ადამიანის შესაძლებელი ესე გიტრიალებ კითხვას, რომ მარტივი გზავნილი გააკეთო. რა შესაძლებლობებს უხსნის კოდინგი? აი მოდი აი ეს მომენტი იმას გქენი, იმიტომ რომ ეს მე მგონია რომ მომავალში, მათ შორისაც ჩვენ დავაანონსეთ მთელი ჩვენი ნარატივი უნდა აიგოს იმაზე, რა მიზიდულობა აქვს ამას და არა ის, რომ მსოფლიოში არსებობენ Zuckerberg-ი, Musk-ი და თან ერთმანეთში პერიოდულად გამათობენ, ვინ უფრო შეზღუდულია აზროვნებაში, თუნდაც artificial intelligence-თან დაკავშირებით. თავი გზავნილი გააკეთე, რომ რა შესაძლებლობებს უხსნის და მომავალში შექმნის ეს ხო, ესე იგი, პირველი რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის აზროვნება, რომელიც როდესაც კოდის წერა იცი და იცი როგორ ეკომუნიცირო ფაქტიურად კომპიუტერს და გააგებიო შენ რა გინდა რომ გააკეთო, ხო? ამ დროს აზროვნება გეცვლება და ანუ პირველი ხვდები რისი გაკეთება არის შესაძლებელი კომპიუტერის საშუალებით და რისი გაკეთება არ არის შესაძლებელი. ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა რა. იმიტომ რომ ხვალ მაგალითად თქვენ რომ მოგინდებათ სახაჭაპურის გახსნა, კი არ დაიქირავებთ იმას რომ კარგ მცხოვრებელს გააკეთებთ რობოტს, რომელსაც შეიძლება ხაჭაპურის ცხოვრება რა. ანუ ეს ხვალდელი ბიზნესი, ანუ ასე იცვლება ყველაფერი რა. ხო, ანუ შენ გეცოდინება რა არის გაკეთებადი, რა არ არის გაკეთებადი. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა. მეორე
შენ რეალურად თუ ასე იგი კოდის წერა იცი, რეალურად შეგეძლება რაღაცეების კეთება და შენი საქმის ავტომატიზირება. მაგალითად, მე ნებისმიერ საქმეს, რასაც ვუთმობ 15 წუთს და მე ასეთი საქმე რამოდენ დავუშვათ კვირაში ერთხელ ან თუნდაც თვეში ერთხელ ვაკეთებ, ამ საქმისთვის ესე იგი მე კი არ ვაკეთებ, მე 15 წუთს კი არ ხაჯავ. ხაჯავ ერთხელ რაღაც დროს როცა კოდი დავწერო და მე ამის მერე ავტომატიზაცია ხდება და ეს კოდი აკეთებს იმ საქმეს ყოველ თვის ბოლოს თუ ყოველ კვირის ბოლოს თუ რაც არის. ანუ ამის გაკეთება თვითონ ჩვენგან შეუძლია, ანუ ეს არაფერი სირთულეს ახლა ეს განსაკუთრებული მას არაფერს არ მოითხოვს და დროს ზოგადად დრო გასაგებია რომ ყველაზე სერიოზული ანუ პროგრესული რომელიც ჩვენს აღმასობაში სალომე რა არის თქვენი მთავარი გზავნილი ამის ფონზე რასაც ქვია ამ საზოგადოების შექმნა რავი, ჩემი მთავარი მოწოდება არის ალბათ, რომ კარგი იქნება თუ ადამიანები ამით დაინტერესდებიან, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მგონია, რომ ადამიანებმა არც კი იციან, რომ არსებობს ეგეთი დარგი და რაღაც არის ეს რაღაცა, რაც შეუძლიათ მათ გააკეთონ. და რაც შეეხება განსაკუთრებით ანუ პატარა ბავშვებსაც კი შეუძლიათ, რომ როგორც ჩვენთან აღნიშნა, წაერონ მაგალითად ელემენტარული მობილური აპლიკაციები და ასე შემდეგ. ეს უკვე აბსტრაქციის მაღალ ლეველზეა გადასული და მობილური აპლიკაციების წერა არც ისე რთულია, ანუ ყველა დამწყებსაც შეუძლია და მე ანუ რეალურად შეძლებენ დაინახონ, აინტერესებთ თუ არა ეს სფერო და უნდათ თუ არა რომ გააგრძელონ ამ სფეროში მოღვაწეობა. მანამდე კი თუ რაღაცას არ მოსინჯავ, ისე არ გეცოდინება უბრალოდ. რაც უნდა მოვიფიქროთ შემდეგი ნაბიჯები, შემდეგი სატელევიზიო სეზონისთვისაც, რომ ეს ჩვენი ასე ვთქვათ ჩართულობა და სანამ მთლიანად დიჯიტალ გამხდარა ყველაფერი ტელევიზიას აქვს. ყოველ შემთხვევაში საქართველოს შედარებით გავლენა გამოვიყენოთ ეს ეთერები საიმისოდ, რომ მეტი პოპულარიზაცია გავაკეთოთ. ჩვენ ყოველ შემთხვევაში სექტემბრიდან მზად ვართ ამისთვის და ჩვენი სრული მხარდაჭერა და იმედი გქონდეთ აი ამ ძალიან მაგარ წამოწყებაში. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა შოთა ღვინეფაძეს. იგი თავისუფალი უნივერსიტეტის მათემატიკის და კომპიუტერული მეცნიერების სკოლის ასოცირებული დეკანია, მე მგონი სწორი არის, სულად თქვენი რეგალია. და მადლობა ასევე სალომე ვახტანგაძეს, რომელიც ამავე უნივერსიტეტის, ანუ თავისუფალი უნივერსიტეტის ლექტორია. ეხლა კი მათთან ერთად მოვისმენთ კიდევ ერთ საინტერესო ამბავს. ვაკის პარკის ტერიტორიული საზღვრები იზრდება. თბილისის მერიის პრესამსახურის ცნობით, პარკს უერთდება კუსტის მიმდებარე ტერიტორია და მთლიანი ფართობი ექცევა ერთი საკადასტრო, თქვენ წარმოიდგინეთ, კოდის ქვეშ. მთლიან სივრცეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიენიჭება. ამავე დროს თბილისის მერის განცხადებით, დიღმის გასვისებული ტყეპარკის ნაწილი ქალაქს უბრუნდება, საუბარია 10,000 კვადრატულ მეტრზე და გადაწყვეტილებას წინ კერძო მესაკუთრისთან მოლაპარაკებები უწყობდა. არც მეტი არც ნაკლები ნინი ონგურაშვილი ეხლა დიღმის ტყეპარკის მიმდებარე ტერიტორიაზე იმყოფება. ეს ის იყო, რომელიც თელ ამბავში იყო და ასე ვთქვათ, ყველაფერი გააკეთა საიმისოდ, რომ ჩვენი ჩართვა დღეს ყოფილიყო მზიანი, ნათელი და მომღიმარი. მადლობა ნინის, მე როგორც ვიცი, მოახერხე ის, რომ შენ გვერდს გიშვენებს თბილისის მერი დავით ნარმანია, რომელიც ამ ყველაფერთან დაკავშირებით ჩვენ გარკვეულ დეტალებს გვეტყვის. დიახ, გიორგი, დილომშვიდობისა, მივესალმები ჩვენ მაყურებელსაც. არაჩვეულებრივი ამინდი არის დღეს, როგორც აღნიშნე, არაჩვეულებრივ ადგილასაც ვიმყოფები, ზუსტად იქ, სადაც გუშინ გახდა ცნობილი, რომ ეს ადგილი, ეს ტერიტორია, დიღმის ტყეპარკი 21 ჰექტარი უბრუნდება სრულიად ქალაქს. და გიორგი, შენ აღნიშნე, რომ მესაკუთრესთან მოლაპარაკება რთული იყო, თუმცა აუცილებლად უნდა აღნიშნო ის ფაქტი, რომ მესაკუთრე არა. ამ ადგილის მესაკუთრე არის არც მეტი, არც ნაკლები 47 ადამიანი. აი ეს დილიდან ეს ფაქტი, ეს ამბავი გავიგე და ცოტა შოკირებული ვარ. დიახ, როგორც აღნიშნე, ჩვენ გვერდით იმყოფება დავით ნარმანია, თბილისის მერი, რომელიც უფრო მეტად გაგვარკვევს დეტალებში, თუ რამდენი გადაეცა თბილისს, ასევე რომ გაიზარდა ვაკის პარკის საზღვრები და შეუერთდა ეს კუსტის მიმდებარე ტერიტორია და მიენიჭა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი. არაჩვეულებრივი ინფორმაციები გავრცელდა გუშინ. მოგეყვებით აი ამ ამბების შესახებ, თუ რა გადაეცა ქალაქს და ამის შემდეგ უკვე რა იქნება დაგეგმილი ამ ადგილებში.
დილამშვიდობისა, მოგესალმებით დიღმის ტყეპარკიდან. ეს არის ძალიან საინტერესო და ძალიან ლამაზი ტერიტორია. ქალაქის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია და ჯერ კიდე წინა საარჩევნო კამპანიის დროს მთხოვდნენ ჩვენი თანამოქალაქეები, რომ მეზრუნა დიღმის ტყეპარკის დაბრუნებაზე ქალაქისთვის და ჩვენი თანამოქალაქეებისთვის. შემდეგ დავიწყეთ რასაკვირველია ჩვენ მოლაპარაკებების პროცესი, რომელიც საკმაოდ ხანგრძლივი იყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მესაკუთრეა. მესმის და თქვენ აღნიშნულიც გქონდათ, რომ საკმაოდ რთული იყო მათთან გასაუბრება. თუმცა საბოლოოდ მაინც მიიღეთ ის, რაც თქვენ გინდოდათ, ხო? რომ გადაცემოდა ეს ქალაქს. რამდენად იყო აი ამ მოლაპარაკების პროცესი რთული და რამდენად რა არგუმენტები ჰქონდათ ადამიანებს? ეს ტერიტორია, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით, უკვე დაუბრუნდა რამდენიმე დღის წინ დედაქალაქს კომპანია ტრიდემ, რომლის საკუთრებაშიც იყო ეს ტერიტორია, პირველი განაცხადა თანხმობა იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ტერიტორია მოგვენაცვლებინა, ჩვენ მათ გაუცვალეთ ტერიტორია დიღმის ჭალებში, სადაც ისინი განვითარდებიან, მათ ჭირდებოდა ტერიტორია სამშენებლოდ. მეორე კომპანიასთან უკვე მოლაპარაკებები დასრულებული გვაქვს და მომდევნო კვირის ოთხშაბათს დედაქალაქის მთავრობის ხომაზე დამტკიცდება 2.5 ჰექტარის ასევე მონაცვლეობის საკითხი, რომელიც დაუბრუნდება ქალაქს და ესე მივყვებით ეტაპობრივად, ვიდრე ბოლომდე არ გავალთ და მთელ ტერიტორიას არ დაუბრუნებთ ჩვენს ქალაქს. არის აქ ძალიან გამწვანებული ადგილი ერთი ნაწილი, მეორე ნაწილი, რომელიც აუცილებლად გამწვანდება და ამ წლის შემოდგომიდან სექტემბრის ბოლოდან ჩვენ დავიწყებთ გამწვანების ღონისძიებებს დამატებით, რათა ხელმძღვანელები შემოვიტანოთ და რეკრეაციული ფუნქცია კიდევ უფრო მეტად გავზარდოთ. ანუ როდესაც ეს ყველაფერი დასრულდება, ეს პროცესი აქ გამწვანების გარდა სხვა არ იგეგმება, ან რაიმე გასართობი ბავშვების, ან რაიმე ატრაქციონები, მხოლოდ გამწვანება. ჩვენ ვფიქრობთ, რომ გამწვანება და ასე თქვათ დამატებით სიმწვანის შემოტანა არის ძალიან მნიშვნელოვანი ერთის მხრივ, მეორეს მხრივ აუცილებელი ასევე გარკვეული ასე თქვათ პატარა კომპონენტის შემოტანა, რაც მოთხოვნადი იქნება ჩვენი თანამოქალაქეების მხრიდან, ოღონდ ეს იქნება აუცილებლად ასე თქვათ ტყეპარკთან დაკავშირებული მცირე ინფრასტრუქტურა და არა თქვათ რამე ისეთი დიდი გვინდა რომ ეს პარკი რეალურად ტყეპარკის სახეს ატარებდეს, როგორც ამას ქვია. ბატონ დავით, განსხვავებით დიღმის ტყეპარკისა, ასევე გაიზარდა, როგორც აღნიშნეთ, საზღვრები ვაკის პარკის და მიუერთდა კუსტმა. რაიმე სირთულეებს ხوار გადააწყდით აი ამასთან დაკავშირებით? ვინმეს ინტერესები ხომ არ ილახებოდა ან ასე შემდეგ აი ამ საზღვრების გაზრდასთან დაკავშირებით? ეს არის წმინდა ადმინისტრაციული გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენ მივიღეთ. ვაკის პარკის ტერიტორია მოიცავს 18 ჰექტარს და მას აქვს საკმაოდ ასე თქვათ ესეთი სტატუსი, კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი, რაც იქ შიგნით რაიმე სახებშენებლობას და ასე ვთქვათ სხვა ფორმით განვითარებას გამორიცხავს, ესეთი სტატუსი არ ქონდა კუსტბას. ჩვენ ერთიან საკადასტრო საზღვრებში მოვაქციეთ ორივე ნაწილი, რომლის შემდეგაც მიმართავთ კულტურის სამინისტროს და შესაბამისად დავიწყეთ პროცედურებს, რასაც ქვია ძეგლის სტატუსის მინიჭება მთლიანი ტერიტორიისთვის. ეს ამ ტერიტორიას დაიცავს იმისათვის, რომ ხელყოფისგან დაიცავს და იმისათვის, რომ იქ რამე არ აშენდეს და ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ ეს ტერიტორიაც კიდევ უფრო მეტად გამწვანდება. ამ ტერიტორიაზე ჩვენ მუშაობდით ბოლო პერიოდის განმავლობაში და ასე ვთქვათ ესეთი დაზიანებული, გამხმარი ხემცენარეები გამოვიტანეთ, დაავადებული ხემცენარეები იყო ასევე და მის ადგილას დაერგვება ახალი ხემცენარეები, ასე რომ აქაც რეკრეაციული ფუნქცია კიდევ უფრო მეტად. ბატონ დავით, მესმის რომ 47 ადამიანთან ძალიან რთულია მართლაც გასაუბრება და აი ამ ყველაფრის ასე მოგვარება ამ საქმის. რატომ გახდა? მე მინდა მაინც ეს კითხვა დავსვა, წინა საარჩევნოდ აი ეს ყველაფერი აი ამ დროს გახდა? ნამდვილად არ უკავშირდება ეს არჩევნებს, ეს იყო ჩემი დაპირება ერთის მხრივ, მეორეს მხრივ პროცედურებმა მართლაც საკმაოდ დიდი დრო წაიღო, მაგრამ რაც მთავარია დოკუმენტაცია მოწესრიგებულია, მივყვებით ამას ნაბიჯ-ნაბიჯ, ვიდრე ყველა მესაკუთრეს არ მოუნაცვლეთ ტერიტორიას. დიდი მადლობა აი ამ არაჩვეულებრივი ორი ინფორმაციისთვის. მე ვილოცავ მოქალაქეებს ამ არაჩვეულებრივ ამბავს და კითხვა მინდა დაგისვათ პეკინის გამზირთან დაკავშირებით. ნუ დიდი ხნის წინ გახდა ცნობილი, რომ შესაძლოა ეს ტერიტორია გახდეს სამხრივი პეკინი და ასევე შარტავა. რა იგეგმება ამასთან დაკავშირებით? მე ვიცი რომ რაღაცა ხდება ამ ბოლო პერიოდში ამ საკითხზე მსჯელობა. რა დასკვნამდე მიხვედით? მე როგორც კადრს მიღმა მითხარით 90-10-ზე არის. ანუ საბოლოოდ თითქმის გადაწყვეტილია ეს პროცესი. მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ გამოკითხვას ვატარებთ და 700-მდე რესპონდენტი გამოკითხული ყავს, მიმდინარეობს გამოკითხვის შედეგების ანალიზი.
თუ რამდენად ემხრობა მოსახლეობა, მძღოლები, თანამოქალაქეები პეკინის გამზირის გასასრულებას. პარალელურ რეჟიმში ტექნიკური, ესე ვთქვათ, გათვლები მიმდინარეობს. საპატრულო პოლიცია ჩართულია ჩვენი ტრანსპორტის სამსახური, სხვადასხვა უწყებები იმისათვის, რომ გაკეთდეს ავტობუსების ხაზი, გაკეთდეს საველოსიპედო ბილიკი, ასევე გვინდა რომ დამატებით კიდევ ხეები დაერგოს პეკინის გამზირზე, სადაც არის გარკვეული, ესე ვთქვათ, გამონაკლისები, დაიდგმება საპარკე სკამები, გაკეთდება ბუჩქები და ასე შემდეგ, რათა, ასე ვთქვათ, უფრო გამწვანებული, უფრო საინტერესო ტერიტორია მივიღოთ და გვინდა რომ მოძრაობაც იყოს უფრო კომფორტული და ამისთვის ვაკეთებთ ამ ყველაფერს. ასე რომ როგორც კი დავამთავრებთ კვლევას და ტექნიკურ, ასე ვთქვათ, მოსამზადებელ ნაწილს, რასაც ჩვენ ვამზადებთ, ბუნებრივია საზოგადოებას თქვენი მეშვეობით ვამცნობთ იმას, თუ როგორი იქნება მოძრაობა პეკინზე. ჩვენ რამდენიმე დღე დაგვჭირდება იმისათვის, რომ დავასრულოთ ეს ყველაფერი და შემდეგ უკვე მე ვფიქრობ, რომ მომდევნო კვირისთვის გახდება ცნობილი. ანუ სულ მცირე დრო დარჩა, რომ ეს ყველაფერიც ჩვენ გავიგოთ მოქალაქეებმა. რა საკურველია, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ გადაადგილება იყოს უფრო თავისუფალი, უფრო კომფორტული, უფრო უსაფრთხო გზისაფარი იქნება ძალიან კარგი იმისათვის, რომ მძღოლები უფრო თავისუფლად გადაადგილდნენ, ვიდრე დაზიანებული გზის შემთხვევაში იყო. ძალიან დიდი მადლობა ბატონო დავით, მადლობა რომ იყავით დილიდან ჩვენთან ერთად, ასეთი არაჩვეულებრივი ინფორმაციები უთხარით ჩვენ მაყურებელს. მე აუცილებლად უნდა გავუსვა ხაზი იმას, რომ ბატონი დავით ნარმანია თბილისის მერის სპეციალურად საქმიანი დილისთვის ადგა დილის 7 საათზე, იმისთვის რომ ეს არაჩვეულებრივი ამბები გაიგო ჩვენი მაყურებლისთვის. მადლობა კიდევ ერთხელ. რემის დამატება ხომ არ გნებავთ? წარმატებებს გისურვებთ თქვენს, ჩვენს ტელემაყურებლებს და თბილისის მერია მაქსიმუმს გააკეთებს იმისათვის, რომ ყველა, ასე ვთქვათ, საჭიროება, რაც ქალაქში არის და რაც ჩვენს თანამოქალაქეებს ჭირდებათ, იქნას უზრუნველყოფილი. დიდი მადლობა. მადლობა ასევე წარმატებებს გისურვებთ. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ გუშინ გახდა თბილისის დავით ნარმანიას ადგილას აუცილებლად დაგიბრუნებდი პასუხს, რომ მე ყოველ დღე დილის 7 საათზე ვიღვიძებ და ჩემი დღე იწყება დიღმის ტყეპარკით, პეკინის გამზირით, ძველი თბილისის უბნებით და ბევრი რაღაც, მაგრამ მან გიპასუხა ის, რაც გიპასუხა. გიორგი საკაძე იძახეს, რომ მე ჯერაო, რომ დავით ნარმანიაო დილის 7 საათზე ყოველ დღე იღვიძებს. რომელ საათზე იღვიძებთ მართლა თქვენ და რომელ საათზე მიდიხართ სამსახურში? ანუ 9 საათი იგვიანე? მუშაობ გვიანობამდე, ეს გვიანობამდე არის მინიმუმ ღამის 12 საათი, ხშირ შემთხვევაში უფრო მეტიც, როცა ღამის სამუშაოები მიმდინარეობს, ხშირად ღამის სამუშაოების დასათვალიერებლადაც მივდივართ და დილას ვდგები ადრე, ყველაზე მაქსიმუმ ეს არის 8 საათი, როცა ვდგები. ბატონო დავით, არჩევნები გვიახლოვდება. მე ვიცი რომ გადავაჭარბე საეთერო დროს, მაგრამ ეს კითხვა უცბად უნდა დავსვა. მოდის მერობით არჩევნები. როგორი თქვენი აზრით, როგორი უნდა იყოს მომავალი მერი? ეს კითხვა ჯობია რომ დავსვათ მოქალაქეებს თუ როგორი მერი სურთ მათ, როგორი მომავალი მერი. აი თქვენ რა დაგაკლდათ აი ამ წლების განმავლობაში? როგორი შეიძლებოდა რომ ყოფილიყავით ან გინდოდათ და რაღაცეებმა შეგეშალათ ხელი? აი როგორი უნდა იყოს თქვენი აზრით მერი? თქვენ ჩათვალეთ რომ თქვენ ხართ მოქალაქე. ყველაზე მეტად ეს არის დაბრკოლებების სწრაფი გადალახვის უნარი. სხვა დანარჩენი რაც სამეურნეო საქმიანობასთან არის დაკავშირებული, რაც მენეჯმენტთან არის ქალაქის დაკავშირებული, ეს რასაკურველია, ისედაც აუცილებელია და მნიშვნელოვანია, მაგრამ იმდენად ბევრია წინააღმდეგობები, როცა ხარ ქალაქის მერ, რომ ამ ყველაფრის დაძლევას განსაკუთრებული უნარი ჭირდება და ესეთი უნარი უნდა გქონდეს აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით თბილისის სამსახურში ამ წლების განმავლობაში. მე კი მაყურებელს შევახსენებ კიდევ ერთხელ, რომ ჩვენთან ერთად დილიდან იმყოფება თბილისის მერი დავით ნარმანია. გუშინ გახდა არაჩვეულებრივი ინფორმაციები ცნობილი, რომ ვაკის პარკის საზღვრები იზრდება და მას ემატება კუსტვა და ამ ორივეს ერთად ენიჭება კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი, ასევე დიღმის ტყეპარკი გადაეცემა ქალაქს, რაც ასევე არაჩვეულებრივი ამბავი არის, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ რთული პროცესი იყო 47 ადამიანთან მესაკუთრესთან მოლაპარაკების პროცესი. ჩვენ შეიძლება ვერ მივიღეთ მილიონი ბუჩქი და მცენარე დედაქალაქში, მაგრამ ერთი ჩანერგილი ნინი ლონგურაშვილი ნამდვილად მივიღეთ. ბიზნესმენია საქართველოში და ამ გუნდში, რომელმაც დღეს საოცარი სამსახური გაუწია დავით ნარმანიას. წარმატებები თბილის, მე ყველაზე მეტად მაინც მაინტერესებს და იმედი მაქვს, რომ ნინი მომიტანს ინფორმაციას, კადრს მიღმა მაინც, რას აპირებს დავით ნარმანია სულ რამდენიმე კვირაში, როცა ცოტა მეტიც ალბათ რამდენიმე თვეში, როცა მისი უფლებამოსილება ამოიწურება. ჩემთვის ეს უფრო მნიშვნელოვანი ინფორმაცია და ასევე ცხადია სიახლე, რაც დარწმუნებით არის და შეიძლება ითქვას, რომ
ნარმანიამ ფაქტიურად დაადასტურა, თბილისის მერმა დაადასტურა, რომ 90-ზე 90 ოღონდ ასე ვთქვათ პოზიტიურად არის მერია და შესაბამისი გადაწყვეტილების მიღებები საიმისოთ, რომ პეკინის გამზირზე არსებული აი დღევანდელი სატრანსპორტო მოძრაობა დარჩეს თითქმის იგივე, როგორიც არის, ანუ იყოს სამხრევი. ეს არის ერთ-ერთი კიდევ უმნიშვნელოვანესი ინფორმაცია, გარდა იმისა, რასაც 2 დღეა ჩვენი მედია საშუალებებით ვიძახით, საუბარია დიღმის ტყეპარკის და კუსტბის ტერიტორიის, ასე ვთქვათ, სრულად მოქცევაზე დედაქალაქის სამართლებრივ სივრცეში. გავიდეთ რეკლამაზე, რომელსაც საკმაოდ დავიგვიანეთ და მე მაინც იმედი მაქვს, რომ სულ მალე დაგიბრუნდებით, რეკლამაც ძალიან საინტერესოა TV პირველზე, ასე რომ დაგველოდოთ. ბრუნდებით TV პირველის სტუდიაში. თქვენ დილა საქმიანია და მორიგი ინფორმაციები Netflix-ის აქციების ფასი ისტორიულ მაქსიმუმზეა Forbes-ის მილიარდერთა რეიტინგის მიხედვით კომპანიის დამფუძნებლის ქონება 2 მილიარდ 200 მილიონს შეადგენს. Reed Hastings-ის ქონება ბოლო 2 კვირაში არც მეტი არც ნაკლები 400 მილიონი დოლარით გაიზარდა. ზრდის გამომწვევი ძირითადი მიზეზი კომპანიის მეორე კვარტლის ფინანსური შედეგები გახდა. ამის მიხედვით Netflix-ის შემოსავლები მკვეთრად იზრდება. საანგარიშო პერიოდში კომპანიას 5 მილიონ 300,000 აბონენტი დაემატა, რაც პროგნოზირებულ მაჩვენებელს თითქმის 2 მილიონით აღემატება. ამჯერად კომპანიას მსოფლიოს 190 ქვეყანაში 104 მილიონი მომხმარებელი ყავს. ესეთი ამბები არის Forbes-ისგან. ბიზნეს მედია საქართველოს უსურვებ ესეთ ზრდას და მატებას, ცხადე მილიონებზე ვერ გავალთ, ამის მიზეზი ბევრია. ჯერჯერობით დემოგრაფიას უნდა მივხედოთ. ამისათვის სხვა რამ არის გასაკეთებელი, რასაც სხვა ეთერი სჭირდება. ამაზე სხვა დროს, ბიზნესებში ამაზე კი რა სიახლეებია და ეკონომიკაში ამას უკვე სულ რამდენიმე წამში ანა ლატვიაშვილი გვეტყვის. Liberty Bank-ის გაყიდვის და სამეთვალყურო საბჭოში ცვლილებების შესახებ ეროვნული ბანკის საქმის კურსია. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კოპა გონეტაძე ამბობს, რომ ინფორმაცია Liberty Bank-ისგან მათ უკვე მიიღეს, ახლა კი დოკუმენტების გაანალიზების პროცედურა მიმდინარეობს. ბანკმა გაავრცელა ინფორმაცია, რომ სამეთვალყურო საბჭოში დაგეგმილი ცვლილებებია. კერძოდ ბანკის სამეთვალყურო საბჭოს ირაკლი რუხაძე უერთდება, ლადო გურგენიძე კი ტოვებს. ეს არის კაცრად გაწეული პროცედურა. ჩვენ მივიღებთ პირველი ინფორმაცია უკვე ამასთან დაკავშირებით. ეხლა ვაანალიზებთ იმ დოკუმენტებს, რაც აუცილებელია და ამ წესების მიხედვით დავიწყებთ აი ამ გარიგების შესწავლას. კოპა გონეტაძისგან გუშინ მოვისმენთ ასევე კომენტარი დღევანდელ მონეტარულ პოლიტიკასთან დაკავშირებით, კომიტეტის პოლიტიკის კომიტეტის ხდომასთან დაკავშირებით. მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის გადაწყვეტილება დაფუძნებული იქნება ყველა ინფორმაციის გაანალიზების საფუძველზე, რომელიც დღესდღეობით მოგვეპოვება. ჩვენ არაერთხელ აღვნიშნეთ, რომ ინფლაცია, რომელიც წელს არის მიზნობრივ მაჩვენებელზე მაღალი, გამოწვეულია მხოლოდ და მხოლოდ ერთჯერადი ფაქტორებით. ჩვენ ვფიქრობთ, რა თქმა უნდა, ზუსტი პროგნოზის გაკეთება შეუძლებელია, მაგრამ ვფიქრობთ, რომ უკვე ივლისის თვიდან უნდა დაიწყოს შემცირება წლილმა ინფლაციამ და დაახლოებით შემდეგი წლის დასაწყისისთვის უნდა დაუბრუნდეთ ჩვენ მიზნობრივ მაჩვენებელს. ანტიდემპინგური კანონპროექტი მზად არის. ამ კანონპროექტის მიხედვით წესდება 2 სახის ტარიფი, კერძოდ კი წინასწარი ანტიდემპინგური ტარიფი და სპეციალური ანტიდემპინგური ტარიფი. საქმის კურსს დარგობრივი ეკონომიკური კომიტეტის თავმჯდომარემ განუცხადა, რომ კანონპროექტის განხილვები ჯერ პარლამენტს არ დაუწყია, თუმცა კანონპროექტის მიღება ევროკავშირის რეკომენდირებულია. როდესაც ლაპარაკობთ, რომ სასწავლის თემაა და 2 მოსაზრება არის, სწორედ ამას ნიშნავს ეს. ერთი შეხედვით, რა თქმა უნდა, ადგილობრივი მეწარმეები და ამ მხრივ მე
ვიხრები ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ისეთ ქვეყანაში, რომელსაც თავისუფალი ბაზარი გამოაცხადა, სადაც ის შედარებითი უპირატესობები, რომელიც ჩვენ თვითონვე შეგვიძლია გამოვიყენოთ ადგილობრივი მეწარმეობა მაქვს მხედველობაში, მათი მხარდაჭერა აუცილებელია, იმიტომ რომ ძალიან დიდ ქვეყნებთან გვაქვს საქმე ამ თავისუფალი ვაჭრობით, მათი შესაძლებლობები განუსაზღვრელია. ცხადია, აქ მარტო იმაზე არ უნდა ვიფიქროთ, რომ დაბალი ფასით შემოსული პროდუქტი ხელსაყრელია მოსახლეობისათვის, ეს ძალიან დროებითი ეფექტია. აქ სუსხო ეფექტი იქნება შემდეგ ის დროებით შემოსული დაბალი ფასი შემოსულია, იმიტომ რომ მოკლას კონკურენტები და მე მარტო დარჩენის შემთხვევაში ეს ფასი შეიძლება იმაზე უფრო მეტი გახდეს, ვიდრე ადგილობრივი პროდუქციის წარმოება შეიძლება ამას დავაზობდა. ამიტომ მე ვიხები მართალი გითხრათ ამ კანონის სასარგებლოდ, თუმცა ვითვალისწინებ რა სწორედ იმას, რომ ჩვენ ძალიან რთულ გარემოში ვცხოვრობ და ინვესტიციების მოზიდვისათვის ფაქტურად ყველა ნიუანსი გვინდა გამოვიყენოთ იმისათვის, რომ მომხიბლელობა ამ გარემოში შევქმნათ. აქედანაც უნდა შევხედოთ ამას, მაგრამ სწორედ აქედან გამომდინარე ყველას თან კონსულტაცია ზუსტად იმას ნიშნავს, რომ შენ არც ერთი მოსაზრება არ გამოგრჩება, სანამ საბოლოოდ ჩამოყალიბდები. ხა წინასწარი განწყობა მაინც სასარგებლოდ არის, ხა თუ მაინც ეს უნდა დავაფიქსიროთ და ეს მნიშვნელოვანია, მაგრამ შეიძლება ეს შეიცვალოს იმისგან გამომდინარე, როგორი არგუმენტები იქნება საწინააღმდეგოდ და სასარგებლოდ მოყვანილი. ქვეყნის მასშტაბით ექიმების დეფიციტია, მაშინ როცა ერთ ექიმზე 3-4 ექთანი უნდა იყოს, ჩვენთან პირიქითაა 2 ექიმზე 1 ექთანი მოდის. ეს განცხადება საქმის კურს ეთერში ჯანდაცვის კომიტეტის პირველმა მოადგილემ გააკეთა. დიმიტრი ხუნდაძე ამბობს, რომ კომიტეტი ჯანდაცვის სისტემის განვითარების ხედვა 2030 წლისათვის დოკუმენტზე უკვე მუშაობს და ერთ-ერთი კომპონენტი სწორედ ამ საკითხის მოწესრიგება იქნება. ეს ხოლმე მაჩვენებელს უნდა გავზაბდოთ, რომ გვაქვს აქ პრობლემები და სწორედ ამიტომ ზრუნავს თქვათ ხელისუფლებას და ამ შემთხვევაში კომიტეტი იმ დოკუმენტით რაც წარმოადგინა. აი მაგალითად ის რომ პირველი ჯანმრთელობის რგოლის გააქტიურება ეს არის მნიშვნელოვანი აუცილებელი პირობა იმისა, რომ სისტემა გამართულად მუშაობდეს, იყოს ეფექტური და ადრეულ ეტაპზე ხდებოდეს დაავადების დიაგნოსტიკა. ის მაჩვენებელი რაც დღეს არის, რომ თქვათ მოსახლეობის 80% მიმართავს პირდაპირ სტაციონარს და მხოლოდ 20% სარგებლობს პირველი ჯანმრთელობის რგოლით, ევროპული მაჩვენებელი არის აბსოლუტურად პირიქით. ანუ იქ უფრო მეტად სისტემა მორგებულია პრევენციაზე და ეს ხარჯეფექტურიცაა. როცა თქვათ ადრეულ ეტაპზე ავლენ დაავადებას, ეს დამზოგველია როგორც ფინანსურად, ასე თქვათ პაციენტისთვისაც. მაგრამ სანდობა პირველ ჯანმრთელობის რგოლში არ არის იმ ხარისხში, როგორც უნდა იყოს და ეს რა თქმა უნდა გადის ასე ვთქვათ საკადრო დეფიციტზეც, გარკვეულწილად კომპეტენციის ნაკლებობაზეც. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ სანდოობა განსაკუთრებით პირველ ჯანმრთელობის რგოლში რომ გაიზარდოს და მიმართვიანობა პაციენტებისა უფრო მეტი იყოს, სხვადასხვა წამწლებში გაიზარდა მიმართვიანობა 67%, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. საქართველოს ბანკმა ნივთების დონაციის ონლაინ პლატფორმა შექმნა. პლატფორმა Donate-G ყველა მსურველს საშუალებას აძლევს სრულად უსასყიდლოდ მოახდინოს ნივთების გადაცემა მათთვის, ვისაც ეს სჭირდება. ვებგვერდზე რეგისტრაციის შემდეგ მიაკითხავს ავტომობილი და წაიღებს ქველმოქმედებისათვის განკუთვნილ ნივთებს. პლატფორმის მეშვე პეკინების მიერ მსურველს შესაძლებლობა აქვს, რომ ონლაინ რეჟიმში გადარიცხოს თანხა მისთვის სასურველ ფონდში. საქველმოქმედო ფონდები თანხების შეგროვებას საკომისიო დაქვთვის გარეშე შეძლებენ. ეს არის საქველმოქმედო საიტი, რომელიც საშუალებას მისცემს ყველა მსურველს დაეხმაროს ნივთების თუ ფულადი თანხის სახით ანუ გაჭირვებულ ადამიანებს ნივთების შესახებ, ესე იგი შეიძლება იყოს ნებისმიერი ტანსაცმელი, ავეჯი, ტექნიკა თუ სხვა ნივთი. ჩვენ დავინახეთ ამ საიტის საჭიროება, რომ კოორდინაცია გაგვეკეთებია აი საქველმოქმედო საქმიანობისთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანია მსურველი ეს დახმარება გაეღო და ამისათვის ჩვენ შევიძინეთ ფართი, საწყობი, სატრანსპორტო ტექნიკა და ანუ კოორდინაციის ამ საიტის საშუალებით კოორდინაციას გაუწევთ ამ დახმარებას. Global Finance-მა TBC ბანკი 6 ნომინაციაში საუკეთესო ბანკად დაასახელა, მათ შორის საქართველოში საუკეთესო ციფრული ბანკი, საუკეთესო ონლაინ ბანკი და საუკეთესო საბანკო მობილური აპლიკაცია ბიზნესისთვის. გამარჯვებული ბანკები კი რამდენიმე კრიტერიუმების მიხედვით შეირჩა. მათ შორის არის მომხმარებლის მოზიდვის და სერვისის სტრატეგია ციფრულ საბანკო მომსახურებაში, ონლაინ კლიენტების ზრდა, შეთავაზებული პროდუქტების ფართო არჩევანი, ვებგვერდის და მობილური აპლიკაციების დიზაინი და ფუნქციონალი.
2012 წლიდან დაწყებული ღებულობთ მონაწილეობას, ასე ვთქვათ, ამ კონკურსში და უკვე ასე ვთქვათ, შეგვიძლია თამამად ტრადიციად გვექცა სხვადასხვა ნომინაციებში გამარჯვება. ჩვენ უკვე 6 წელია ზედიზედ ღებულობთ საუკეთესო ციფრული ბანკის წოდება, საუკეთესო ინტერნეტ ბანკი საქართველოში, როგორც ფიზიკური, ასევე ბიზნესისთვის და ღებულობთ ხოლმე ჯილდოებს რეგიონის მასშტაბით. აქაც ანუ მაყურებლისთვის ცოტა უფრო გასაგები რომ გავხადო. ასე ვთქვათ, დესკტოპ და ლეპტოპის აპლიკაცია ინტერნეტ ბანკს, რასაც ვეძახით ჩვენ, ანუ აქ არის ნომინაცია საუკეთესო საქართველოს ან ქვეყნების მიხედვით და არის ასევე თქვენ ნომინაციები, ანუ რეგიონის მასშტაბით, ანუ ამაში საუკეთესო აი ამ პროფილში ყველაზე მაგარი და ასე შემდეგ. რაც შეეხება ანუ ჯილდოს, რომელიც თქვენ ახსენეთ საუკეთესო მობილური აპლიკაცია რეგიონში, ეს ანუ ამას მსგავსი ნომინაციები არ არის, თუ იგებ პირდაპირ ასე ვთქვათ, ღებულობ რეგიონში საუკეთესო ყველაფერში აპლიკაცია. ამიტომ ანუ ეს იყო პირველად, როცა ჩვენ ეს ჯილდო მივიღეთ, აღარ დაგიმალოთ, დიდი ხანია გვინდოდა ამ ჯილდოს მოგება და ყოველწელს ველოდებოდით და განსაკუთრებით ვამაყობ. სამშენებლო მასალების კომპანია OMB BMC მომხმარებლებისათვის სამშენებლო მასალების შოურუმი გახსნა, სადაც შესაძლებელი იქნება ადგილზე მათი ხილვა და შემდგომ უკვე შეფასება. რა არის კომპანიის მთავარი უპირატესობა და როგორია მისი საომავლო გეგმები? ნახოთ სიუჟეტი. მაღალი ხარისხი და პროდუქტი, რომელიც სამშენებლო სფეროში ერთ-ერთი მოთხოვნადია. კომპანია OMB BMC იუბილესთან დაკავშირებით სამშენებლო მასალების შოურუმი გახსნა, სადაც მომხმარებელს საშუალება ექნება კომფორტულ გარემოში შეაფასოს პროდუქცია. არის ჩვენი სათაო ოფისის პრეზენტაცია. ავღნიშნავთ ჩვენს მომხმარებლებთან, თურქ პარტნიორებთან და მომწოდებლებთან ერთად. როგორც კომპანიაში გვეუბნებიან, პროდუქტზე მოთხოვნა დღითი დღე იზრდება, რაზეც პროდუქციის მაღალი ხარისხი და სტანდარტებთან მაქსიმალური შესაბამისობა მეტყველებს. ამასთან მნიშვნელოვანია ისიც, რომ კომპანია მაქსიმალურად ცდილობს დანერგოს თანამედროვე და ეფექტური სამშენებლო მასალები და მიაწოდოს ის ქართულ ბაზარს. 2015 წლიდან არის კომპანია OMB BMC ბაზარზე. ჩვენ დასაწყისიდან ვცდილობდით, რომ სამშენებლო სფეროში ჩვენი წვლილი შეგვეტანა, ამ კუთხით დავიწყეთ გარების წარმოება, რომელიც ფაქტურად 100% იყო იმპორტზე დამოკიდებული აქამდე. ჩვენ ერთადერთი ალტერნატივა გავაჩინეთ ამ კუთხით. შევქმნით გარების საწარმო, რომელიც საკმაოდ წარმატებულად მუშაობს. მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ხარისხზე ვიყოთ ორიენტირებული დასაწყისიდან. ვქნით როგორც ხედავთ საფასადე ხარაჩოებსაც, როგორც გარებსაც, საომავლო გეგმები არის ჩვენი, რომ დავიწყოთ საყალიბე კონსტრუქციების წარმოება, რომელიც უფრო ხანგრძლივი ვადებით არის გათვლილი მშენებლობისთვის. დღეს არის ჩვენი სათაო ოფისის პრეზენტაცია. ღონისძიებაზე მოწვეულ სტუმრებს შორის კომპანიის პარტნიორებიც იყვნენ, რომლებიც დიდი ხანია საერთაშორისო ბაზარზე ოპერირებენ. მათი თქმით, მათთვის მნიშვნელოვანია მსგავს ქართულ კომპანიებთან თანამშრომლობა, რათა სამომავლოდ ქვეყანაში სამშენებლო ინდუსტრია კიდევ უფრო განვითარდეს. 2 წლის წინ დავიწყე თანამშრომლობა ოთართან და აღნიშნულ კომპანიასთან. მე ვთვლი, რომ ეს ახალგაზრდა საჭიროებს მხარდაჭერას ჩვენგან. ამასთან ასევე მნიშვნელოვანია ჩვენი თანამონაწილეობა ქართულ სამშენებლო ინდუსტრიაში. ჩვენ აქ ვართ, რომ შევაფასოთ კომპანიის შესაძლებლობები და გავაგრძელოთ ბიზნეს თანამშრომლობა მასთან. ჩვენი კომპანია ბიჯონსანი უკვე დიდი ხანია ექსპორტზე მუშაობს და სწორედ ამ კუთხით უკვე საქართველოსთანაც ვითანამშრომლებთ. OMB BMC განვითარებას განაგრძობს, როგორც ადგილზე განგვიმარტავენ საომავლო გეგმები მოიცავს საწარმოსთან ერთად სამშენებლო ინდუსტრიის განვითარებასაც. ამ კუთხით კომპანია მჭიდრო თანამშრომლობას განაგრძობს პარტნიორ კომპანიებთან, რომლებიც ოპერირებენ ისეთ წამყვან ქვეყნებში, როგორიცაა თურქეთი და საფრანგეთი. მოგესალმებით. დოლარის კურსი მთავარი გლობალური ვალუტების მიმართ გუშინ არ შეცვლილა დიდად. ინვესტორები ელიან ფედერალური სარეზერვო ბანკის შეხვედრას, რომელიც დღეს გაიმართება იმ იმედით, რომ ამერიკის ცენტრალური ბანკის პოზიციას ამოიკითხავენ მონეტარული პოლიტიკის შესახებ, თუ რას აპირებენ. დოლარი გამყარდება, თუ კი პოლიტიკას წელსვე გაამკაცრებენ და ეს სიგნალიც წამოვა დღევანდელი შეხვედრიდან, თუმცა ზოგადი განწყობა ისეთია, რომ უფრო მიმდინარე განაკვეთის დატოვებას ელიან ინვესტორები და ფედერალური სარეზერვო ბანკის გადაწყვეტილების წინ დოლარი შეეცადა კაპიტალიზებას მომხმარებელთა განწყობის ინდექსის დადებითი მაჩვენებლიდან გამომდინარე. გუშინ გამოსული იყო ეს მაჩვენებელი, რაც ნაწილობრივ
ასევე აკარვებს ეჭვებს ამერიკის ეკონომიკური ზრდის შენელებასთან დაკავშირებით, თუმცა როგორც ჩანს, დადებითი მაჩვენებლები 4 შაბათის შეხვედრის მოლოდინმა დაჩრდილა და ინვესტორები მოერიდნენ აჩქარებას, რამაც დოლარის კურსის ლოგიკურ ზრდას ხელი შეუშალა. შედეგად ევროს მიმართ დოლარს პოზიციები არ შეუცვლია, ოდნავ გაიაფთა კიდეც და 1 ევროს ფასმა დოლარსა და 16.9 ცენტს გადააჭარბა. ოდნავ გაუძვირდა დოლარს გირვანქა სტერლინგიც. დონალდ ტრამპა ტვიტერის საშუალებით თქვა, რომ მისი ადმინისტრაცია ახალ დიდ სავაჭრო გარიგებაზე მუშაობს გაერთიანებულ სამეფოსთან, რაც პოზიტიურ სიგნალად გამოდგა გირვანქა სტერლინგისთვის. ახლა ბრიტანული ვალუტის 1 ერთეული დოლარი და თითქმის 30.9 ცენტი ღირს, რაც შეეხება იაპონური იენს, ოდნავ გაიაფთა დოლარისთვის, ახლა 1 დოლარის ფასი 111.9 იენს აჭარბებს. ბიტკოინის ფასი ოდნავ დაეცა და ახლა მისი ფასი 2600 დოლარს ოდნავა ჩამოცდენილი. Goldman Sachs-ის ტექნიკური სტრატეგიის ხელმძღვანელი შეება ჯაფარი ამბობს, რომ შესაძლოა ბიტკოინი რამდენჯერმე კორექტირდეს, სანამ ზრდის ტრენდს დაიბრუნებს. მისი თქმით, როგორც კი ბიტკოინი 3000 დოლარზე მაღალ შედეგს დადებს, ეს იმის ნიშანი იქნება, რომ ახალი ზრდის ტალღა დაიწყო და მინიმუმ 3691 დოლარამდე დაუბრკოლებლად ივლის ამავე ტალღის ფარგლებში. ასე მისწერა კლიენტებს 2 შაბათს ეს ოფიციალური ნოტა. აქამდე ჯაფარის პროგნოზები სულ მართლდებოდა 3000 დოლარს რომ მიაღწია, მაშინ გაგვაფრთხილა, რომ დიდი ვარდნაა მოსალოდნელი და მიახლოებითი მაჩვენებელიც დადო სადამდე 1852 დოლარამდე. გაიაფებული ბიტკოინის ფასი ზუსტად ამ რეგიონში მოექცა, როგორც მან იწინასწარმეტყველა. მის ხედვას იზიარებენ სხვა ტექნიკური ანალიტიკოსებიც, განწყობები უდიდესწილად ოპტიმისტურია ბიტკოინი კრიპტოვალუტების ბაზრის მედროშეა და თავად ბაზარი კი ჯერ ჩანასახავ მდგომარეობაში. ექსპერტები ვარაუდობენ, რომ ფასი კიდევ გაიზრდება, სანამ მას სხვა კრიპტოვალუტები დაჩრდილავენ. ამის ყველაზე პერსპექტიულ კანდიდატად ეთერიუმს ასახელებენ, თუმცა მოკლე და საშუალოვადიან პერსპექტივაში ეს არ მოხდება და შესაბამისად ბიტკოინი კვლავ რჩება ყველაზე აქტუალურ კრიპტოვალუტად. დროის ამბავია, სანამ ბიტკოინის ფასი 3000 დოლარიან რეკორდულ ნიშნულს კიდევ ერთხელ გადაკვეთს, ეთერიუმის მიმართაც პოზიტიური განწყობებია, მოკლე და საშუალოვადიან პერსპექტივაში, ესეც მაინერთა რაოდენობა ნელ-ნელა კლებულობს, ტოკენების რაოდენობა ლიმიტირებული ხდება და ეს აუცილებლად განაპირობებს ფასის ზრდას საშუალო ვადაში. მოკლედ, უახლოეს მომავალში ბიტკოინი და ეთერიუმი სინქრონში წავლენ მაღლა, თუმცა ინვესტორებმა სიფრთხილე უნდა გამოიჩინონ, რათა ფასთა კორექციის ერთი რაუნდიც წინა. ეს არის ყველაზე ესეთ სარწმუნო პროგნოზი, რასაც თავი მოუყარე უფრო სწორად პროგნოზების სერია დღეისთვის. ქართულ ამბავზე რას მეტყვი? ჩვენ სიმღერებს ღერის ბოლო-ბოლო შენი აზრით ხალხი თუ არა, როცა ექთნებს და ექიმებს ეხება, ჯანდაცვის კომიტეტმა რო დაიწყო დათვლა, რომ 2 ექიმზე 1 ექთანი მოდის და პირიქით. არ ვიცი კი გამეცინა რა უნდა თქვა. ანუ უკვე გასაგებია. ძალიან სიმპტომატური ამბავია ხა ეს სამედიცინო სფეროში კარგად ჩანს, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ ბაზარი არ განაპირობებს, ან დღის რიცხვშიც ბევრჯერ გქონია, რომ ბაზარს აბსოლუტურად სხვა მოთხოვნა აქვს, შრომის ბაზარს და პროფესიის შერჩევა ხდება უაზრო სტერეოტიპებით, იმიტომ რომ რაღაცა უფრო პრესტიჟულია, ხო? აი რამდენი წელი დაკარგა ალბათ ყველა რომელიღაცა ექიმმა, რომელიც ახლა უმუშევარია და შეეძლო ამის მესამედი დრო ესწავლა და იგივე ხელფასი აეღო დაახლოებით. იგივე ხელფასი კი არ არის, ზოგადად ხელფასი აეღო. გავიდით რეკლამაზე. მომწონს ეს ნარატივი ესეთი, ქალების ნარატივი ძალიან მიყვარს. ქალების ნარატივი მთლად არა, მაგრამ მოდი ეს დრამეს ვიტყვი, ჩვენთვის ერთ-ერთი გამორჩეული რუბრიკის დრო დგება, სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ნინო ზამბახიძე, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის ხელმძღვანელი დაგიბრუნდებათ ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად. დაგველოდეთ.
რეკლამის შემდეგ დავბრუნდით ნინო ზამბახიძესთან ერთად პირდაპირ ეთერში საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე ზუგდიდის აგროსახლის დირექტორს მაია მიქავას მასპინძლობს დღეს და დღევანდელ ეთერში ველით კითხვაზე პასუხს საშიშია თუ არა ქართული თხილი და რამდენად გვიქმნის ის ჯანმრთელობის საფრთხეს ნინო დილა მშვიდობის მადლობა იმის რომ ხარ დილიდან ჩვენთან ერთად. მოგესალმები ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მართალია დანაპირებით დღეს თხილზე და ატამზე უნდა გვესაუბრა, მაგრამ ობიექტური მიზეზის გამო ჩვენი რესპონდენტი ვერ ჩამოვიდა, ამიტომ უფრო შეიძლება ითქვას ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე ვისაუბრებ დღეს, როგორც არის ქართული თხილი. იქიდან გამომდინარე, რომ თუ გადავხედავთ მსოფლიო მწარმოებელთა შორის საქართველო მეხუთე ადგილს იკავებს, ხოლო საქართველოსთვის ის საექსპორტო, მსხვილი საექსპორტო პროდუქტი არის, რომელიც ათეულში შედის. ამიტომ ბოლო ინფორმაცია, რომელიც ჰქონდა და გავრცელდა, იყო ის, რომ თხილი არის ძალიან სახიფათო ჩვენი ჯანმრთელობისთვის, რამაც შეიძლება ძალიან სერიოზული საფრთხე შეუქმნას თითოეულ ჩვენთაგანს. ამ საკითხთან სასაუბროდ გადაწყვიტეთ, რომ მოგვეწია ქალბატონი მაია, იქიდან გამომდინარე, რომ ის ერთ-ერთი მსხვილი იმპორტიორია საქართველოს რეალობაში. მოგესალმებით მაია, ძალიან დიდი მადლობა გამონახეთ დრო და ჩამოხვედი ჩვენთან. პირველ რიგში ჯობია რომ მიმოვიხილოთ ზოგადად თხილის ბაზარი და რა ხდება თხილის მიმართულებით დღეს. მოგესალმები ნინო, ძალიან დიდი მადლობა რომ მომწვით გადაცემაში. რა თქმა უნდა, თხილი ეს არის ჩვენთვის სტრატეგიული კულტურა. დღეს ფაქტობრივად ჩვენი რეგიონი დამოკიდებული ამ კულტურის, ასე ვთქვათ, მოსავლიანობაზე და ფაქტობრივად ეს არის ძირითადი მიმართულება ჩვენს რეგიონში. ზოგადად დღეს რაც შეეხება თხილს და ზოგადად წარმოებას და ექსპორტს. წელს ძალიან კარგი მოსავალი ჩანდა, თუმცა გაჩნდა რაღაც გარკვეული პრობლემები, ეს შეეხება უშუალოდ ამ კულტურის დაავადებებს, რომელიც ადრე არ ყოფილა ჩვენთან და შეიძლება ითქვას, რომ დააზიანა, მაგრამ ველოდებით მაინც ცუდ სეზონს და იმედია, რომ წელს უკეთესი სეზონი იქნება, ვიდრე შარშან, ვინაიდან შარშან გაყიდვები აი ამ ისევ ხარისხთან დაკავშირებით ცოტათი პრობლემა იყო, ვერ რისკავდა ანუ თვითონ ექსპორტიორები და ყოველ შემთხვევაში არ იყო ცუდი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ცოტათი მაინც ნაკლები იყო ვიდრე გასულ წლებში. მაია, გავრცელებული ინფორმაცია იმის შესახებ, რომ თხილი ძალიან მომწამლელია ჩვენთვის და რიგ შემთხვევაში ქართულ თხილზე იყო აქცენტი გაკეთებული. მე როგორც მახსოვს ერთ-ერთ გადაცემაში მკვლელიც კი უწოდეს. რამდენად რეალობას შეესაბამება იქიდან გამომდინარე, რომ არ ვიცი, მე ალბათ ოჯახში არ არსებობს ბავშვი, რომელიც თხილს ყოველდღიურად არ მიირთმევს, განსაკუთრებით ქართულ თხილს და ყველა რესტორანი ცდილობს დღეს და სასტუმროები, რომ ქართული პროდუქტი შეიტანონ და ქართულ თხილს მიანიჭონ პრიორიტეტი. რა საფრთხე შეიძლება რეალურად წარმოადგინოს ქართულმა თხილმა? სიუჟეტს რაც შეეხება სამწუხაროდ, რაც გავიდა და დაერქვა ქართულ თხილს მკვლელი, ეს ძალიან სამწუხარო ფაქტია და მინდა გითხრათ, რომ ჯერ არ ყოფილა ისეთი შემთხვევა, რომ თხილს მოიკლას ადამიანი და განსაკუთრებით ქართულს. ვინაიდან თხილი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტი მსოფლიოში, რომელიც ანაცვლებს ბევრ სხვადასხვა კვების პროდუქტებს დღევანდელ, ასე ვთქვათ, კვების ინდუსტრიაში და მისი მოთხოვნა ყოველწლიურად იზრდება. გამომდინარე იქიდან, რომ ზოგადად თხილის გადამუშავება და ექსპორტი და ბაზარში შესვლა კონტროლდება სურსათის უღნებლობის დეპარტამენტიდან, ეს ადგილობრივად საქართველოში და ასევე ევროკავშირის სურსათის უღნებლობის სამსახურებიდან. ფაქტობრივად თხილის, ასე ვთქვათ, გაფუჭებული თხილის მოხვედრა კვების ბაზარზე, ანუ უშუალოდ მარკეტში ან სადაც შეიძლება რომ ადამიანმა შეიძინოს და მიირთვას, ეს არის ფაქტობრივად დღეს პირობებით ნულამდე დაყვანილი, მაგრამ რაც შეეხება იმ ფაქტს და იმ თემას, რომ თითქოს ქართულ თხილში აღმოჩნდა რაღაც ისეთი დაავადება და ისეთი მიკროორგანიზმები, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს, ასე ვთქვათ, სიკვდილი, ეს არ შეესაბამება სიმართლეს, ვინაიდან
ტოქსინები, როგორც წესი, ეს არ არის სიახლე თხილში და ნებისმიერ არა მარტო ქართულ თხილში, ანუ ყველა თხილში არსებობს. რა თქმა უნდა, ანუ არა მარტო თხილში არსებობს ეს მიკროორგანიზმები, შეიძლება ის მოხდეს ასევე ხორცის პროდუქტებში, რძის პროდუქტებში და ასე შემდეგ. უბრალოდ საქმე იმაშია, რომ ფაქტობრივად აი ასეთ თხილს არ აქვს შანსი რომ მოხდეს ადამიანებთან, ვინაიდან მთლიანად ექსპორტიდან საბოლოო დანიშნულების წერტილამდე მიყვება სურსათის უვნებლობა და ამას აკონტროლებს, რომ არ მოხდეს ესეთი პროდუქტი. მაგრამ ქართულ თხილში კიდევ ვიმეორებ, აფლატოქსინი ბევრად ნაკლებია, ვიდრე დაუშვათ სხვა ქვეყნების მაჩვენებელს თუ გადავხედავთ და თუნდაც აფლატოქსინების არსებობა შეიძლება მივიღოთ არა ისე როგორც რაღაც დაავადების ეპიდემია, რომელიც შეიძლება იყოს საკარანტინო და ამიტომ დაიბლოკოს დაუშვათ ევროპაში თუ სხვა ბაზარზე, ეს არის, რა ვიცი, აბსურდი, ვინაიდან აფლატოქსინების არსებობა თხილში ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არის მიზერი იმასთან ექსპორტთან შედარებით და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს არა მარტო ქართულ თხილში, არამედ ბევრად უფრო მაღალი მაჩვენებელია თურქულში, იტალიურში, აზერბაიჯანულში და ასე შემდეგ. აი ჩვენ აღვნიშნეთ, რომ მსხვილმწარმოებლებს შორის მსოფლიოში საქართველოს მეხუთე ადგილს იკავებს. მსხვილი მწარმოებელი არის მაინც რომ მაყურებელს შევახსენოთ, ეს გახლავთ იტალია, ამერიკის შეერთებული შტატები, აზერბაიჯანი, თურქეთი და საქართველოს. ჩვენ ფაქტიურად კონკურენციას აზერბაიჯანს უწევთ ხოლმე, იმიტომ რომ იყო წლები, როდესაც მესამე ადგილზე ვიყავით ექსპორტის კუთხით. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ არაერთი გადამამუშავებელი საწარმო შეიქმნა პროექტების მართვის აგენტოს მიერ დაფინანსებული, რაც თავის მხრივ ძალიან კარგია, რაც მეუთითებს იმას, რომ ექსპორტის ნიშა ქართულ თხილს აქვს. მაგრამ მაინც ბევრი გამოწვევა არის. ხშირად ვსაუბრობთ იმაზე, რომ თხილს უფრო მეტი ყურადღება ჭირდება. შეიძლება ერთის მხრივ სწორიც იყოს, იმიტომ რომ როდესაც ათეულში შედის საექსპორტო პროდუქციის, ნამდვილად შეიძლება უფრო მეტი ყურადღება ჭირდებოდეს, მაგრამ ალბათ უფრო მეტი ბიზნესის კუთხით უნდა იყოს, თქვათ, აქცენტები გამახვილებული და არა მხოლოდ სახელმწიფოს კუთხით. აი, უფრო დეტალურად რო ვისაუბროთ, რა გამოწვევებია დღეს თხილის მიმართულებით? ის, რაც თქვათ, სოფლის მეურნეობაში დგას დაწყებული განათლების დეფიციტი, რესურსების, იაფი რესურსების ხელმისაწვდომობა თუ რაიმე სხვა არის უფრო ისეთი, რაცაც თქვათ, უფრო მყისიერი რეაგირება ჭირდება, რომ ჩვენ ვიყოთ, თქვათ, კონკურენტუნარიანი და იგივე მესამე ადგილი სტაბილურად დავიჭიროთ სოფლიო ბაზარზე. მართლაც რომ ძალიან ბევრი გამოწვევებია სექტორში, ჩვენი რეგიონისთვის თხილი არ არის ახალი, მაგრამ ზუსტად გამოწვევა ერთ-ერთი მდგომარეობს იმაში, რომ ზოგადად რეგიონში ფერმერებისთვის ძალიან ნაკლებად არის ცნობილი მოვლა-მოყვანის, ასე ვთქვათ, წესები და მიდგომები. მინდა აღვნიშნო, ყოველთვის აღვნიშნავ ხოლმე, აღმოსავლეთში, ანუ ქართლში, კახეთში ფერმერები უფრო სხვა მიდგომებით არიან და მათთვის არ არის ახალი და ასე ვთქვათ მიუღებელი ის, რომ ყოველწლიურად ისინი წამლავენ ბაღებს და უვლიან. მაგრამ ჩვენთან სამეგრელოში თხილთან მიმართებაში ეს ცოტათი სიახლე გახლავთ და ამიტომაც ფერმერებისთვის გამოწვევა ის დაავადებები და ასე ვთქვათ პრობლემები ბაღებში, რაც გააჩნიათ და რის გამოც ხშირად მოსავლიანობის, ასე ვთქვათ, მოსავლიანობა დაბალი, ანუ ხარისხობა და ასე შემდეგ. და ერთ-ერთი გამოწვევა, რა თქმა უნდა, ფერმერების განათლება და ინფორმაციის მიწოდება ამ მიმართულებით. მეორე გამოწვევა ის გახლავთ, რომ ფაქტობრივად ჩვენ იმისთვის, რომ ფერმერები გადავამზადოთ, ფერმერებს მივაწოდოთ კონსულტაციები, არ აკვავს სპეციალისტები და ამ მიმართულებით განვიცდით სპეციალისტების, ასე ვთქვათ, ნაკლებობას და შესაბამისად, რა თქმა უნდა, სახელმწიფო საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურები აქტიურად მუშაობენ, მაგრამ მათ არა მე ვთვლი, რომ მათ საკმარისი რესურსი არ აყავთ იმისთვის, რომ მათმა ექსტენციამ დაფაროს მთლიანად რეგიონი და მიწოდეს ყველა ფერმერს. თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ ფერერო კარგი მაგალითი იყო, როდესაც მან თავისი ფერმერები გადაამზადა და რა თქმა უნდა, მაგრამ არსებობს ბევრი სხვა პროექტები საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ, რომლებიც ფერმერებს ფაქტობრივად ეხმარებიან ამ მიმართულებით. ეს განსაკუთრებით ბოლო 2 წლის განმავლობაში შეინიშნება
მაგრამ არც იმას არ ვიტყვი, რომ ასე ვთქვათ, ცუდი გამოცდილებიდან მაინც რჩება რაღაც კარგი გაკვეთილი, ვინაიდან გასული წლის უხარისხობამ და ასე ვთქვათ, დაავადებების გავრცელებამ და წელსაც ამან რამოდენიმე ასე ვთქვათ, კარგი გაკვეთილი მისცა ფერმერებს. მათ დაინახეს, რომ თუ ისინი უკეთესად მოულიან და ექნებათ ხარისხიანი მოსავალი, ისინი მიიღებენ ბევრად უფრო მეტ შემოსავალს, ვიდრე ასე ვთქვათ, მოულელ და უხარისხო მოსავლის გაყიდვისგან. ასევე მათ ნახეს, რომ მათი ერთადერთი შემოსავალი არ შეიძლება ისე მივაგდოთ და უბრალოდ დაველოდოთ, როგორ მოისხავს თხილი და მას არ შეუწყოთ ხელი. ამიტომ წელს ძალიან კარგად შეინიშნება, ასე ვთქვათ, მიდგომების ცვლილება. აი ამ მიმართულებით, ანუ აქტიურად მუშაობენ ფერმერები იმისთვის, რომ მომავალი წლისთვის მოემზადონ და კარგად მოუარონ, ამიტომ ჩვენთან აგროსახლში ძალიან დიდი აქტიურობა და ცდილობენ, რომ მიიღონ კონსულტაციები, მიიღონ სერვისები. ეს ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ზოგადად ალბათ ჩვენი მთავარი პრობლემა მაინც მენტალობაში და მიდგომებშია, სოფლის მეურნეობაში დანარჩენი ჩვენ ყველაფერი გვაქვს და ყოველ შემთხვევაში სახელმწიფოსგან იქ შეკითხვა მინდა და დამესვა. მე მახსოვს, როდესაც რეგიონული ტურნე მქონდა, სერიოზული პრობლემა იყო აზიური ფაროსანა. დიახ. და ეს არ არის თქვათ ფერმერის პრობლემა, ეს არის ზოგადად ქვეყნის პრობლემა, ეს არის საჭიროებს მთავრობის ინტერვენციას ამ კუთხით, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ რაღაც შემთხვევაში ფერმერმა შეიძლება ყურადღება არ მიაქცია, არის ისეთი ფერმერი, რომელსაც ძალიანაც მიაქცია ყურადღება, მაგრამ თუნდაც აზიურმა ფაროსანამ, რომელიც მისგან დამოუკიდებლად რომელიც მსოფლიოში სერიოზული პრობლემა არის, მაგრამ მხოლოდ ერთი ადამიანი აი ამ ვთქვათ ვერ შეებრძოლება ამ წერს, ხო? აი რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მსმენია, რომ თუნდაც იგივე გამოწვევა იყო, როდესაც ერთს ვაკეთებდით და იგივე აზიური ფაროსანის წინააღმდეგი იყო აქტივობები ჩასატარებელი და თქვათ იგივე მეფუტკრეობა ამ კუთხით და თაფლის წარმოება პრობლემური ხდებოდა, იმიტომ რომ არ შეიძლება ერთ და იგივე დროს და ღალიანობის დროს იგივე შეწამლა. ამიტომ როგორ უნდა დაიგეგმოს, აი თქვენ რას ფიქრობთ, როგორც აგროსახლის ხელმძღვანელი, როგორც ერთ-ერთი მსხვილი ექსპორტიორი, რა უნდა გააკეთოს მთავრობა? წელს ძალიან კარგი პრეცედენტი ჰქონდა და მაგალითი იმისა, თუ როგორ ჩაერია მთავრობა აი ამ მავნებლის წინააღმდეგ, როგორ დაირაზმა ფერმერები მთავრობასთან ერთად და როგორ ასე ვთქვათ, ძალიან კარგი ღონისძიება გატარდა ისიც, რომ მეფუტკრეები ნაკლებად დაზარალდნენ, მე არ გამიგია ყოველ შემთხვევაში აი ამ შეწამლებიდან დაზარალებული მეფუტკრეები, რომ ვინაიდან ისინი მთავრობამ წინასწარ შეუწყო ხელი, რომ ისინი გასულიყვნენ აი ამ ზონებიდან, სადაც იწამლებოდა და ეს ერთ-ერთი კარგი მაგალითია იმისა, რომ თუ როგორ შეიძლება დაუშვათ მთავრობასთან ერთად დაიგეგმოს ეს ყველაფერი, მაგრამ ეხლა ვდგევართ უფრო მეტი და ასე ვთქვათ საშიში გამოწვევის წინაშე, ეს არის დაავადებები, რომელიც გავრცელებულია თხილის ბაღებში და ეს მე ვთვლი, რომ ეს არის ახალი, ასე ვთქვათ, დაავადება იმ კუთხით, რომ ის ნაცარი სიდამპლეები, სოკოვანი დაავადებები, რაც გვაქვს, შეიძლება უფრო სერიოზულში გადავიდეს და ამას სჭირდება დროული, ასე ვთქვათ, მიხედვა, ამიტომაც მე ძალიან ვისურვებდი იმას, რომ მთავრობას, ასე ვთქვათ, კონტროლზე აიყვანა ეს გავრცელებული დაავადებები, გამოეკვლია ზუსტი დიაგნოზი დაისვა და ფერმერებისთვის ინფორმაცია მიეწოდებინა და შესაბამისად მიაწოდოს მოვლის, ასე ვთქვათ, სქემა. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და შეუძლია ეს თავისუფლად ჩვენ სამეცნიერო კვლევითი ცენტრი ჩაერთოს ჩვენთან ერთად და მომავალი წლისთვის უკვე დავიწყოთ ახლა მზადება, რომ მომავალ წელს ვიყოთ მართლაც როგორც ვისურვებდით მესამე მაინც ექსპორტიორთა შორის. ის გადაგვრჩენია კოლეგებო, რომ ვისურვოთ, რომ მესამე არა პირველები ვიყოთ თხილის წარმოების კუთხით და მეტი პროდუქტი გავიტანოთ საექსპორტოდ და ევროპას ჩვენი კარგი ხარისხით მოვაწონოთ თავი. მადლობა ნინო, წარმატებას ვუსურვებ ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ ბიზნესთან დაკავებული და რა თქმა უნდა საქართველოს ეკონომიკას, რომელზეც დარწმუნებული ვარ, საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილში აისახება თხილის ექსპორტი საქართველოდან. ჩვენ მოკლე რეკლამაზე უნდა გავიდეთ და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.
გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია Nova. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. Nova. გადაცემის სპონსორია ხალიქ ბანკი. ღაზახური ხალიქ ჯგუფის წევრი. გადაცემის სპონსორია Golf Card-ი, კორპორატიული ბარათი. მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი აისი ბათუმის ახალ ბულვარში. ბინები 35 კვადრატული მეტრიდან ხედებით ზღვაზე, აუზით და ავტოპარკინგით. შეიძინეთ ბინა და მიიღეთ 30%-იანი ფასდაკლება ავტოსადგომზე. ახალი ხედვა. შეხედე სამყარო სახლებურად. მონტაჟ ჯორჯია ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე. მონტაჟ ჯორჯია ცენტრალური მართვის სისტემები. მონტაჟ ჯორჯია ჩვენ მართავთ ენერგიას. მუზენიდის ჯგუფის ჰოლდინგის წევრი, ბერძნული ავიაკომპანია ელინიარი. პირდაპირი და რეგულარული ავიარეისები თბილისი სალონიკის და თბილისი კრეტას, ქალაქი ირაკლიონის მიმართულებით. ფრენა განხორციელდება ყოველ სამშაბათს და პარასკევს. ფასი 270 ლარიდან. ჩვენი მგზავრების კომფორტი, ჩვენი პრიორიტეტია. გჭირდება სახურავი. გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს. გადახურე და დაივიწყე პრობლემები. მონტერეი ლუქსი. მხოლოდ ერთ მისამართზე. კაიროს ქუჩა 42. ყურადღება. სინოპტიკოსების ცნობით მოსალოდნელია ძალიან ცხელი ზაფხული. მიიღეთ არაიში ტექნიკაზე ზუსტად იმდენივე ფასდაკლება, რამდენი გრადუსიცაა ჰაერის ტემპერატურა. მხოლოდ არაიში. დაუვიწყარი ზაფხული გელოდებათ. Right tomorrow. OMBBMC პირველი სამშენებლო ლითონ კონსტრუქციების საწარმო საქართველოში. ნებისმიერი სახის სამშენებლო საყალიბე კონსტრუქციები, არასტანდარტული ფორმები, მაღალი ხარისხი და საერთაშორისო სტანდარტი. აშენე ქართულით. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია My Video-ი. იხილეთ ყველა ვიდეო My Video-ზე. კომპანია ივერია. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1. აღმოსავლეთის 46 გრადუსი. სიხშირე 11094 MHz. პოლარიზაცია ჰორიზონტალური. სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5მე6. TV პირველი. საქართველოში და მსოფლიოში. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია Nova. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. Nova. გადაცემის სპონსორია ხალიქ ბანკი. ღაზახური ხალიქ ჯგუფის წევრი. გადაცემის სპონსორია Golf Card-ი, კორპორატიული ბარათი. ისევ პირდაპირ ეთერში ვარ და რამდენიმე დღის წინ BBC-ზე წაკითხულ და ნანახეთ ნიუს გაგიზიარებ. ჯიბუტის ნაკრებით ცუდი შედეგების გამო ფეხბურთის ფედერაციამ გააუქმა. მომავალში არ გამოირიცხება, რომ 20 წლამდელების და 17 წლამდელების ნაკრებებით ჩემპიონატში მონაწილეობა მიიღონ, მაგრამ მიღებული გადაწყვეტილება, რაც ცენტრალურ ნაკრებს უკავშირდებოდა, არ გადაიხადება. საქმე ფულში არა. განმარტავდა ფედერაციის წარმომადგენელი გადაწყვეტილების მიზეზებს და ამბობდა, რომ ეს ცუდი შედეგებია მთავარი გამსაზღვრელი. ბევრჯერ მithქვამს, რომ ფეხბურთში ვერ
გარკვევი, მაგრამ სხვა ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, Facebook-ის მომხმარებელი ვარ და შედეგების ავკარგიანობას კომენტარებიდანაც ხვდები ხოლმე ქართულ ნაკრებს რაც ეხება და ბოლოს ახალ ამბებსაც ვეცნობი და მაინც ბევრად პროფესიონალურად ამ თემაზე ზაზა აბაშიძე, ბექა ბაციკაძე და სანდრო ცნობილაძე ისაუბრებენ, რა თქმა უნდა, ჩემთან და შოთასთან ერთად. პროფესიონალებს უთმობენ და ქართულ ფეხბურთზე საუბარს შეგიძლიათ მოусმინოთ საქმიან დილაში. ოღონდ რა თქმა უნდა საქმიანად. დილამშვიდობის უკეთესი სიტუაცია არ ჩვენ გვაქვს, ამის მაგალითად 2017-2018 წლის ევროპული საკლუბო სეზონი შეგვიძლია მოვიყვანოთ, რომელიც ქართული 4 კლუბისთვის ნაადრევად ერთ თვეში პირველივე ეტაპზე დასრულდა, 8 გამართული თამაში, აქედან 7 წაგება, 1 ფრე, 2 გატანილი გოლი და 21 მიღებული, ალბათ სტატისტიკა მეტყველებს იმაზე თუ რა დღეშია ქართული ფეხბურთი და ჯიბუტის მდგომარეობას ბევრად ყოველ შემთხვევაში არ უსწრებს. ამ საკითხს ქართულ ეროვნული ნაკრების და ეროვნული ჩემპიონატის ირგვლივ არსებულ საკითხს მოვიხილავთ დღეს და პრინციპში სანდრო ცნობილაძესთან შემიძლია გადავიდე პირველივე კითხვით. ეს შედეგი რაც დღეს არსებობს, არ არის წლევანდელი მიზეზებით გამოწვეული და უკვე მრავალი წელია ქართულ ფეხბურთში კრიზისი დგას. როგორ შეაფასებდი? ანუ რა არის შენ პრობლემები იდენტიფიცირებული გაქვს და აი ძირითად პრობლემებს რას გამოყოფთი და ზოგადი რა შეიძლება იყოს წამალი აქედან გამოსავლისა, სანდრო მოგესალმები. ხო, ეს არ არის მარტო დღევანდელი რეალობა სამწუხაროდ, მაგრამ ამ რეალობას განასხვავებს ყველა სხვა წინა რეალობისგან ის, რომ თუ ადრე ამ პირველ ეტაპსაც ვერ უძლევდით ხოლმე, მაშინ რაღაც გულის მოსაფხანად ის ჰქონდა, რომ ერთ თამაშს მაინც ვიგებდით და წელს ესეც ვერ გავაკეთეთ. როგორც აღნიშნე და 2 გოლი გავიტანეთ, აქედან 1 ჯობდა საერთოდ არ გაგვეტანა, იმიტომ რომ როდესაც გავიტანეთ ის 1 მერე 5 მივიღეთ საკუთარ გარში. აქედან გამომდინარე, უკუსვა მართლა არსებობს. ბევრ ამასთან არის ეს ასოცირებული ჩემი განმოსახედიდან, პირველ რიგში იმასთან, რომ ჩემპიონატი, რომლის შედეგებითაც შემდეგ კლუბები მოხვდნენ ევროპულ ტურნირებზე, დამთავრდა რამდენიმე თვის წინ. ქართულ რეალობაში არის ასეთი მოვლენა, რომ გუნდებს უჭირთ შემადგენლობების შენარჩუნება, ანუ მაგალითად სამტრედიის მაგალითი რომ ავიღოთ, რომელიც გამოვარდა ყარაბაღთან 0-6 წააგო საქართველოს ჩემპიონმა დაკარგა რამდენიმე წამყვანი ფეხბურთელი და შესაბამისად უკვე მოთხოვნა რამესი სამტრედიასგან იყო ძალიან ძნელი. რატო დაკარგა? ეს კიდე ცალკე ამბავია, ვერ ინარჩუნებენ, ვერ აკავებენ ფეხბურთელებს. ამ შემთხვევაში იგივე დიდი შესვენების პერიოდი, რაც მოსამზადებელი პერიოდიც უნდა იყოს კლუბებისთვის, აქ ფინანსების თემაზეც მივდივართ, ხომ კლუბმა უნდა გაიაროს შეკრებები, ქვეყნის შიგნით, ქვეყნის გარეთ, მაგალითად ხარჯები არის, რომელიც ჩვენ პრინციპში გვაქვს, ქვეყნის შიგნით მივლინებაში დაიხარჯა 5000 ლარი სამტრედიას გულისხმობი ამ შემთხვევაში და 40000 ლარია ქვეყნის გარეთ. ანუ რეალურად ის მოსამზადებელი პერიოდიც ესე ამოწურა თქვა კლუბმა და ეს დიდი შესვენება დანაკარგი ფეხბურთელების და შედეგიც პრინციპში დადგა. თუმცა რომ არ დაეკარგა სამტრედიას ფეხბურთელები, ვინც ყავდა რეალურად თქვათ წინააღმდეგობა ყარაბაღთან უკეთესი გვექნება. არა, შორს ვარ მე მაგაზრით, განუბრალოდ სამწუხაროდ ასე ხდება, რომ აქ მარტო შენარჩუნებას ხო არ არის ლაპარაკი, ხო კიდევ ვიღაცები უნდა ხო განვითარებაზე არის ლაპარაკი. საქართველოში არის შექმნილი ფეხბურთის განვითარების ფონდი. თავისთავად ცოტა სათაურია, კომიკური, ხო? დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე. ფეხბურთის განვითარების ფონდი საჩხერის ჩიყურავს თავარი მწვრთნელი, მაგალითად სოსოფროიძე წაგებული თამაშის მერე თბილისში პრესკონფერენციაზე აცხადებდა, რომ ის თანხები, რომელიც ირიცხება ფეხბურთის განვითარების ფონდიდან, ყოფნის გუნდს მხოლოდ მიმდინარე ხარჯებისთვის. ამ მიმდინარე ხარჯებში შედის ზუსტად აი ის, რაზეც თქვენ მაგალითად ისაუბრეთ, რაშიც დაიხარჯა სამტრედიას თანხები, ხო? ანუ აქ განვითარებაზე ლაპარაკი არ არის. ანუ თუ გუნდი რის ვაიუაღლახით ახერხებს, რომ ესე კუდი კუდთან მიაბას და მიმდინარე ხარჯები ფაროს მარტო ამით, მაშინ რომ განვითარებაზე ლაპარაკობ. ხო, თუმცა აი მაგალითად თუ კლუბს უკვე ამ რაღაც ფონდი აფინანსებს და უწყობს ხელს იმაში, რომ მიმდინარე ხარჯები დაფაროს, შემდეგ შეიძლება რომ იმან იზრუნოს განვითარებაზე, მოიყვანოს სპონსორი, აი სპონსორების მოძიების თემაც არის, აი როგორ შეიძლება რომ ქართულმა კლუბ ამაში თქვათ ვინ უნდა დაეხმაროს კლუბებს თუ თავად უნდა იზრუნონ ამაზე ბიზნესი უნდა იყოს უფრო ლოიალური თუ აი რა გამოსავალია. შესაძლებელია ზოგადად ქართულ რეალობაში რაც
საფეხბურთო კლუბი რო იყოს სპონსორის იმედად, ამ შემთხვევაში თავად ფედერაციასაც უჭირს სპონსორების მოძიება და მით უმეტეს საკლუბო ფეხბურთისთვის ეს დიდი დილემა არის, როგორ შეაფასებ ამ. იცი რა, რეალობას არ უნდა მოუწყდეთ, ხო, ახლა როცა ფეხბურთის ფედერაციას გაცილებით უფრო მეტი საშუალება აქვს იქიდან გამომდინარე, რომ ფეხბურთის ფედერაცია არის და მისი დაქვემდებარებაში ყოფილუნდები ან ნაკრებების გულისხმობ ატარებენ ათეულობით საერთაშორისო თამაშს, ხო, მაგრამ ეროვნული ნაკრები ატარებს სეზონში ამხანაგურების ჩათვლით და ასე შემდეგ მინიმუმ 10-ზე მეტ თამაშს, ხო? ამ შემთხვევაში უფრო ადვილია სპონსორი რომ მოიწვიოს. და ამ რეალობაში ფეხბურთის ფედერაციას ტექნიკურ სპონსორებს არ უგულისხმობ ამ შემთხვევაში ტექნიკური სპონსორი კიდე სხვა რამეა ვითი ვიყავს სპონსორად ხო ერთი მარტო ახლა როგორ უნდა მოიძიოს კლუბმა ხო აი ფოთის კოლხეთმა რომელიც თამაშსაც მე მაგალითად ბოლოს უყურე დინამოსთან საქართველოში აი როგორ უნდა მოიძიოს მართლა ვერ ხვდები ანუ არარეალური მიზანი არ უნდა დაუსახოთ ამ ადამიანებს რა და იმისთვის რომ ოდნავ მაინც შეუმსუბუქდეთ მათ მდგომარეობა ხო მათ ჭირდებათ კვალიფიციური კადრები ანუ კვალიფიციური კადრებში უგულისხმობ იგივე მენეჯერი იგივე დაუშვათ მწვრთნელი და ამ ადამიანების გაზრდაზე და ამ ადამიანების განათლებაზე უნდა იზრუნოს ფეხბურთის ფედერაცია და ის პრიორიტეტები ის ხარჯები რომელიც არის ბოდიში რო სიტყვა რომელიც არის დაუშვათ გაწერილი ამ ფეხბურთის განათლების პროგრამის მიერ როგორ და სად მიდის ხო ეს თანხები პრიორიტეტულად მე მგონია რომ სწორი არ არის. ეს მაგნაწილზე მინდა გადასვლა, როგორც ვიცით 213 მილიონი არის ის თანხა, რომელსაც ფეხბურთი სახელმწიფოსგან მიიღებს და 2021 წლამდე არის ეს თანხა გაწერილი. ორ მთავარ ნაწილზე, ინფრასტრუქტურის ნაწილზე 50 მილიონზე მეტი ამოვარდა, ანუ თავიდან 250 მილიონი იყოს ჩამოვიდა ქვემოთ და ასევე მეორე უმნიშვნელოვანეს ნაწილზე განათლებაზე და ამ განათლების ხელშეწყო პროგრამებზე იხარჯება მხოლოდ 13 მილიონი რეალურად. თავარი პრიორიტეტი, რასაც თავად ჩინოვნიკებიც აცხადებენ და მუდმივად ყველას ნებისმიერ გამლულს რო კითხვა ალბათ მაგას გეტყვის რომ სწორედ ქართული ფეხბურთის პრობლემა ის არის რომ განათლების დეფიციტი არის ამ ნაწილზე იხარჯება მხოლოდ 13 მილიონი, როდესაც სხვა მიმართულებებზე რაც ჩემი აზრით და ამას უკვე გამოცდილებას ადასტურებს, რაც კლუბის შენახვა ერთი წლის განმავლობაში შემდეგ იმ კლუბის თლიანი დაქცევა გაცილებით უფრო ძვირი გვიждდება. ანუ რამდენად სწორად აქვს ფედერაციას პრიორიტეტები განსაზღვრული და თუნდაც ეს 13 მილიონის დახარჯვა განათლებასა და რაც აი ამ მსგავსი ტიპის ხელშემწყობ ამის ნათელი ილუსტრაცია ხო არ არის ამ კი არის ერთ-ერთი მთავარი განმაპირობებელი იმ ყველაფრისა რაც ეხლა თქვენ გჭირს ხო არის ზუსტად ეს რომ არავინ ისე არ გაიგოს დაფინანსების წინააღმდეგ იგი არა ვარ მე უბრალოდ ეს სწორად უნდა მოხდეს ეს დაფინანსება და შესაბამისად პრიორიტეტები არის ამ შემთხვევაში არასწორად შერჩეული ზაზა მაგრამ აღნიშნა რატო და რის გამო ხო ეს არის ერთი პატარა კი არა და რეალურად გამოდის რომ საკვანძო მაგალითი ამ ყველაფრისა და ახლა იმაზე ლაპარაკი რომ დაუშვათ ფეხბურთელი რო გაყიდა კლუბმა მერე ის თანხასაც წაიღო ხო ანუ ეს ძალიან ზედაპირული საუბარია და არ მგონია სწორი იყოს რომ კერძო კლუბთან მიმართებაში ვინმეს კონდეს უფლება იმისი რომ გამოიკვლიოს რომ ფეხბურთელი რო გაყიდა მერე ის თანხასაც წაიღო ხო ტრანსფერების მონაცემებიც გვაქვს სატრანსფერო ხარჯი რომელიც ჰქონდათ ქართულ კლუბ ეროვნული ლიგა 1-ში მოასპარაზე კლუბებს 10 კლუბია როგორც ვიცით 250 ლარია სულ სატრანსფერო ხარჯი ანუ გაყიდა თუ შეიძინა ნუ ეს არ არის შაშლილი აქ მაგრამ რეალურად ტრანსფერებზეც არ შეგვიძლია რომ ახლა იმედ დავყავთ და ვისაუბროთ ბავშვთა ფეხბურთზე იყო ხომ საუბარი როცა საუბრობდნენ რომ ფეხბურთი როგორ უნდა განმოვიდოთ ბავშვთა ფეხბურთს უნდა მივაქციოთ ყურადღება იქ რაღაც ინფრასტრუქტურა გასაგებია თან იმ 213 მილიონიდან ამოღებული ეს ინფრასტრუქტურა ჩემი ბიჭები არიან ხო ანუ ბავშვთა ფეხბურთს რეალურად 19 წლამდე ევროპის ჩემპიონატს უყურეთ ყველა მე მგონი და არიან ბავშვები ვინც თამაშობს ფეხბურთს ხო იქ თქო რა იყო ბოლო თამაშის პრობლემა ვთქვათ, იქ ფიზიკური მომზადება იყო თუ ასე შემდეგ, გასაგებია, მაგრამ ასე თუ ისე ხო ბავშვები საქართველოში ახლაც არიან და ვთქვათ ადრეც იყვნენ, ვინც რეალურად პოტენციალი ჰქონდა რომ უფრო დიდი ფეხბურთი ეთამაშა. აი მაშინ თუ ბავშვები არიან, ბავშვთა ფეხბურთს მიაქციეთ ყურადღება, ხო აი ისევ განათლებაზე მივდივართ, ხო იგივე მწვრთნელები, იგივე ფიზიკური მომზადება და ამ მიმართულებით გადასამზადებელი მენეჯერები. ამის რესურსი აქვს დღეს ფეხბურთის ფედერაციას რომ ეს მიმართულება დააფინანსოს. იცი რა არის ხო თუ იქიდან ვიმჟელებთ რა თანხაც იხარჯება და 215 მილიონზე ალაპარაკი 215 მილიონად მენეჯერს კი არა იმას მოიყვანა ხო მავრინიოს ჩამოიყვანა აგროტა გჭირდეს მაგრამ სხვა საკითხია რომ ისევ და ისევ პრიორიტეტებამდე მივდივართ რა ანუ
ანუ ეს შეიძლება კლუბები ჩამოიშალოს, ანუ თუ იმათ ფულს მიმდინარე ხარჯებს არ დაუფარდა. გავიგე კი ბატონო, კლუბი ჩამოიშალა, არ ჩამოშლილა ახლა აქამდე თუ მოვიდნენ, როგორმე და შესაბამისად მივედით იქამდე რომ ადგუნდიანი ჩემპიონატი გვაქვს, რაც კარგია, რა თქმა უნდა, ამაზე ორი აზრი არსებობს. ამ კლუბს მოდი მოვაკლოთ რაღაც გარკვეული ნაწილი და მივცეთ იმას რა განათლებას, ხო, ელემენტარული არის. ან დაუშვათ ერთ-ერთი პუნქტი არის მასობრივი ფეხბურთის განვითარება. საერთოდ არ მიმაჩნია რომ ეს იყოს ამოსავალი წერტილი მასობრივი ფეხბურთის განვითარება დღევანდელ ვითარებაში. ხო, სხვა რამეზე უნდა ვიმუშაოთ, ასე ვთქვათ რა. და თავარი კიდევ რა არის, რომ სამწუხარო რეალობა გვაქვს ის, რომ კერძო კლუბების ნაკლებობას განვიცდით. მუნიციპალური კლუბები რჩებიან. არა და დაპირებები იყო შემდეგნაირი, რომ ჩვენ კერძო კლუბებზე უნდა გადავიდეთ. ყველა კლუბი კერძო უნდა იყოს, ვერ გადავდივართ ამ კერძო კლუბებზე. რეალობა ეს არის. არა, არ უნდა ეს კლუბი. მაგალითად საინტერესოა დაფინანსება, რომელიც კლუბებს ეძლევა ამ შემთხვევაში თითქმის თანაბარი არის, მაგალითად 2017 წელს 24 მილიონზე მეტი არის გამოყოფილი კლუბების საბაზისო დაფინანსებისთვის. საინტერესოა ამ ნაწილში ის კომპონენტი, რომ მაგალითად ფინანსურად ყველაზე ძლიერი გუნდი დინამო, მაგალითად, რომელიც თვითმყოფადი თუ არა, ყოველ შემთხვევაში კერძო მეპატრონის ხელში არის, იღებს იგივე იმავე ზომის დაფინანსებას, თითქმის როგორცაც მაგალითად ფოთის კოლხეთი ან ნებისმიერი მუნიციპალური კლუბი. ნუ არის თუ არა ეს რაღაც სწორი მიდგომა, როდესაც სახელმწიფო ყველას აძლევს ფულს და არა მიზნობრიობის მიხედვით, მაგალითად. მაშინ როდესაც დინამოს აქვს საკუთარი რესურსები უპატრონოს გუნდს, რატომ უნდა გადაიხადოს ამ შემთხვევაში გადასახდელის გადამხდელმა ფულმა მის შენახვაში? ანუ როცა ფოთის კოლხეთს უფრო ჭირდება, ვთქვათ, ამ შემთხვევაში აქაც მიზნობრიობის პრობლემა ხო არ არის და რაღაც ხრივ ეს საყოველთაო ჯანდაცვის წინა ვერსიის საფეხბურთო გამოვლინება ხო არ არის, როცა რაღაც არის ეგ პრობლემაც, რა თქმა უნდა, უბრალოდ ეს საკითხი არის მაინც ალბათ დასარეგულირებელი, ზუსტად აი რისერჩი არის გასაკეთებელი, ვის რა ჭირდება. ეხლა მე მესმის აბსოლუტურად, როდესაც კერძო კლუბთან მიმართებაში საუბარი ძნელია, რომ შენ ადგე და მიუთითო იმას, რომ იცი რა, შენ ეხლა უნდა აშენო სტადიონზე ტრიბუნა, იმისთვის რომ განვითარდე, ხო? აი ამის მიმართება კერძო კლუბთან მიმართებაში ცოტა ძნელი ხდება რა. ხო, ამას კერძო კლუბი თვითონ უნდა ხვდოს, მაგრამ როდესაც მუნიციპალურ კლუბზეა ლაპარაკი და რომელსაც არ ყავს კერძო მეპატრონი, შენ შეგიძლია იმას მიუთითო, რომ მოდი რა, აი ეს გააკეთე და მე შენ ამაზე მოგცემ ამ თანხას და ანუ ამ თანხის მიზნობრიობა უნდა არსებობდეს ზუსტად რომ აი მე შენ რო გაძლო მაგალითად 10 ლარს ამ 10 ლარად შენ მოიტან ერთ იმას რა ქვია ონკანს დაუშვათ სიტყვაზე წყალი დავლიოთ და ეს რა ქვია პრობლემა მოიხდა ანუ ამაზე გვაქვს ამ შემთხვევაში საუბარი თორე კიდევ ერთხელ ვიძახი დაფინანსება საჭიროა ისიც რომ განისაზღვროს რომ იგივე მაგალითად დინამოს რამდენი უნდა კონდეს და ფოთის კოლხეთს რამდენი უნდა კონდეს ოღონდ ამაზე საჭირო არის მუშაობა და მარტო იმითი რომ მე ავდექი და ფული გადაურიცხე და ამაში თან უკანონობას აქვს ადგილი აუდიტის დასკვნიდან გამომდინარე ფეხბურთის განვითარების ფონდთან მიმართებაში ხელფასების ნაწილში ხო ანუ რეალურად ამ ადამიანებს ხელფასი აქვს იმაზე მეტი რამდენიც დადგენილი არის კანონით ხო და ხა იქ საუბარი იმაზე რომ ამ ხელა პროექტს არიან შეჭიდებულები და 1500 ლარად ხო არ იმუშავებს ხო ეს არის ცალკე საკითხი კიდე მაგრამ კანონთან შეუსაბამობაზე გვაქვს ამ შემთხვევაში ლაპარაკი ხო მოდი ჯერ ეს დავარეგულიროთ ამ ადამიანებმა კანონთან შესაბამისად იმუშაონ და მე შესაბამისად უკვე ვლაპარაკობ იმას რა უნდა გაკეთონ ამებმა ხო იგივე ხა კარგი მაგალითებიც არის და ცუდიც მიდიაში ფული ვინც ჩადო ყაზახეთმა მაგალითად ძალიან დიდი ფული ჩადო ფეხბურთში და ნუ შედეგით ყაზახეთის ნაკრები ისლანდიამ თქვათ იმაზე ბევრად ნაკლები დახარჯა რა ყაზახეთმა მაგრამ ისლანდიამ ითამაშა რეალურად ისლანდიის ნაკრებმა და ანუ შეიძლება უფრო სწორად დაგეგმოს სტრატეგია ნაკლები ფულით ჩვენ ბევრი ფული არ გვაქვს რომ რაღაცა ფეხბურთს მივაყაროთ ხო ხათაშორის და ეს პროგრამა როდესაც დამტკიცდა მაშინ ფეხბურთის ფედერაციის მესწავლებლებს და სპორტის სამინისტროს ხელმძღვანელს ეკითხე ანუ ისლანდიის შემთხვევა არის მართლა სპეციფიური მაგალითი ამ ქვეყანამ რამდენიმე წლიანი გეგმა შეიმუშავა ყოველგვარი რაღაც გრანდიოზული თანხების გარეშე და საბოლოოდ საკმაოდ მალე დაახლოებით 10 წლიან ციკლში მივიდა იქამდე სადამდეც მივიდა მოუგო ინგლისის ნაკრებს გასულ წელს მაგალითად ბოლო აუტი მაინც ჩავაწოდოთ საჯარიმოში იქით ხარეს უთხური შენ გქონია კომუნიკაცია ამ ხალხთან როდი შევეღებინო და იქნებ ისიც გითხო რომ ეს პროგრამა რომელი ქვეყნის ანალოგია ანუ სად იქნა აპრობირებული და მეორე საკითხი არის რომ ამას წინათ მოვისმინე რომ UEFA-მ მოიწონა და კონკრეტულად რა ნაწილი მოიწონა
თუ შეიძლება რომ ამაზე მივიღოთ ოდესმე პასუხი. ხო, აი მეტი გახსნილობაც კარგი იქნება, რომ ბევრი პასუხი გქონდა. ჩვენ პრინციპში შეგვიძლია ხალხის გამოკითხვით ჩავატარეთ, მოვისმინოთ, დავსვით კითხვა, რომ უნდა კონდეს თუ არა, ეთანხმებიან თუ არა ისინი ფეხბურთის 250 მილიონიან დაფინანსებას და შეგვიძლია ვნახოთ გულშემატკივრების პოზიციაც. 250 მილიონი ჩემი აზრით ფეხბურთისთვის ბევრი არ არის ნამდვილად, მაგრამ აი ჩვენი ფეხბურთი რო ძალიან უკან არის, მაგაზე მწყდება გული. ფეხბურთი და სპორტი ვითარდება ქვეყანასთან ერთად. მარგინალურად ფეხბურთში დიდი ფულის ჩადება ჩემი აზრით ავანტურაა. ქვეყანა რომელიც ყველაფერში დადებითი ტენდენციისკენ მიდის, თავისთავად ფეხბურთიც მიდის. არც ჩვენნაირ ეკონომიკურ დუხჭირში მყოფ ქვეყანაში ფეხბურთი არ არის განვითარებული, აქ რო რაც არ უნდა ფული ჩადო, ფეხბურთი ისე არ განვითარდება. ერთად უნდა განვითარდეს ეს მე მგონი ყველაფერთან ერთად. ხალხი რა დღეშია ცოტა რეალობაში შეხედონ ამ ხალხს, მაგათ სპორტიც კაია, ყველაფერი კარგია, მაგრამ ეს არ შეიძლება. ხალხი გაჭირვებულია, ხალხი შიმშილის დონეზეა და ჩვენ ამდენ მილიონებს ხარჯავთ. თუ კი ასაშველება რა თქმა უნდა, ყველა სპორტს მივესალმები. რა არის იცით? ის სწორად უნდა დაიხარჯოს ის თანხები. კი არ ჩავედი ვიღაც და ჯიბეში წავიდეს. უნდა დაიხარჯოს სწორად. უფრო მეტი უნდა დაიხარჯოს, მაგრამ ახლა სახელმწიფოს საშუალება არ აქვს მაგის, ამიტომ სულ არ ჯობია რომ დახარჯოს. სხვა რამეზე გამოიყენოს იმ სპორტზე, რომელიცაც უფრო განვითარებას მიაღწევენ. მაგალითად ჭიდაობაში. ეს პრიორიტეტების ამბავია, ხო, ბოლოს შეიძლება ის ფულის სხვა ჯიბუტის ნაკრების მაგალითი გამოგიო, მაგრამ არ გვინდა ახლა. ეგ შენიშვნაც ბევრის გამსმენია, ვისაც ფეხბურთი არ უყვარს და თქო ასეთ ბევრი ადამიანი საკმაოდ საქართველოს ნაკრების და კლუბების შემხედვარი საკმაოდ ლეგიტიმურია, კითხო, მაგალითად, ანუ რაღაც ყოფით ცხოვრებაში არ მინდა ბოლომდე გადმოვიდე, მაგრამ ამ ფულად შეიძლება მაგალითად დევნილების ნახევარისთვის სახლებით უზრუნველყოფა ამ ადამიანებისთვის, რომლებსაც რიგში დგომა 2032 წლამდე მოუწევთ მაგალითად, ანუ ხო არ ჯობია სხვა პრიორიტეტებზე დაიხარჯოს ფულიო და ამას შესაძლოა ფეხბურთის მესოურებს ეკითხები ბრაზდებიან და სწორ პასუხს ვერასდროს ვერ იგებ, მაგრამ ამ ხალხის ჩივილიც გონი საკმაოდ ხო, თუმცა ყველას გვინდა რომ კონდეს, ხო, მაინც მასობრივი სპორტია, გვიყვარს ყველას და გვინდა რომ კონდეს კარგი. მაგრამ აი ეს კარგამდე ვერ მივედით, ერთი თუ რაღაც ამონათება ყველას გვიხარია და მე ანუ ხალხიც აი არ მიდის სტადიონზე. ესეც არის ერთ-ერთი თემა, რომ ხალხი მოვიდეს სტადიონზე და მე თქო სპონსორის გამოჩნდება, უფრო კარგად ითამაშებენ ფეხბურთელები. მე საერთოდ მგონია რომ 19 წამდე გაიუსო ლოკომოტივი დაიდნენ ცოტა. არა, ბევრი ხალხი იყო, ეგაც იყო მიზეზი ერთ-ერთი, რომ ამდენი ხალხი პოზიტიური მაგალითია რაგბი, მაგის როდესაც ანუ იდეაში კერძო ბიზნესმაც დაიწყო ნელ-ნელა თანამშრომლობა, ხალხმა რაგბისტები გავიდნენ სოფლში ითამაშეს და ანუ ამის შემდეგ დაიწყო თქვა ამ სპორტის შენება. ხო, ანუ ჯერ რაღაც, ანუ ესეა რომ ჯერ რაღაც შედეგი უნდა მოგვცენ ფეხბურთზე, მე მივალ ჩვენთან გულმა, ხო? ანუ რეალობა არის ასეთი მართლა. ხო, მე ძალიან კარგად მახსოვს, როდესაც ზვიადაურმა მოიგო ოლიმპიური ოქრო ძიუდოში ათენში. ხო, მე ერთი თვის მანძილზე იმდენი ძიუდო სპორტ სკოლა გაჩნდა საქართველოში, რამდენიც არ არის არცად დანარჩენ პლანეტაზე რო შეკრიბო, ამდენი არის. ანუ რაღაცა ბიძგი სულ საჭიროა, ხო. კარგია, როდესაც ერთის მხრივ ეს ასე ხდება, მაგრამ აი ხო 19 წლამდელები რო გასულიყვნენ მაგალითად ნახევარფინალში, ხო? დაგვავიწყდებოდა ყველაფერი აბსოლუტურად ის რომ კლუბებმა სულ 2 გოლი გაიტანეს, დროჟა ვერ დავკიდეთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ანუ ეს ყველაფერი გადავიდოდა და ვიტყოდით რომ მაგრამ ვერ გავიდნენ სამწუხაროდ 19 წლამდელები და ეს არის ტრაგედია, ასე ვთქვათ. და რაც შეეხება სტადიონზე მისვლას. ფეხბურთი დღეს არის ყველასთვის ხელმისაწვდომი. ნებისმიერ ქვეყნის ნებისმიერ თამაშს, კიდე ეს ხო ცენტრალური, კიდე ეს ხო არაცენტრალური, უყურებს ადამიანი ყოველნაირი შეზღუდვის გარეშე. ანუ მე რო სტადიონზე მივდივარ, მე კიდე რაღაცა მინდა. ნუ იმას თავი გავანებოთ, რომ იმ სანახაობას იქ ვერ ვნახულობ, რასაც დაუშვათ ვნახულობ ინგლისის ჩემპიონატში, ესპანეთში და ამაზე საერთოდ აღარ ვქნა. უბრალოდ მჭირდება რაღაც. ანუ ეს თამაში უნდა შემიფუთო მე ისე, რომ მან იმ სტადიონზე მოვიდე და არ უნდა იყოს ისე, რომ 40 გრადუსიან სიცხეში წყალი ვითხოვო და თბილი მომიტანო. ანუ ეს დაუშვებელი, აღარ მოვალ იმ სტადიონს. ნუ აღარ მოვალ რა, ჩემი საქმეა და მივალ, მაგრამ ვისი საქმეც არ არის, აღარ მივალ იმ სტადიონს. არც ერთ შემთხვევაში აღარ. მინიმუმ ეს მაინც უნდა გაკეთდეს, თქვა იქ მინიმუმზე მაგ ლაპარაკი, რომ რაღაცა პირობაში უნდა შემიქმნა და კალიას არ უნდა ვებრძოდე ტრიბუნებზე დინამო არენის და არ უნდა ვიგერიებდე ლეპტოპით და სხვადასხვა რაღაცეებით.
ვიტყოდით რა, ანუ ეს მაინც გამიკეთე და კი ბატონო, ხელს ხო, გარდა იმისა, თუმცა აი მაგათ როცა ქართული კლუბები თამაშობენ იგივე ევროპა ლიგის, იგივე ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციო, თუ მათ პირველი თამაშის მერე შანსი აქვს მეორე თამაშისგან, ან რეალურად ხალხი ან მიდის მაყურება ხო მეც დავდივარ სტადიონზე და გულშემატკივარი შეიძლება ყველა თამაში არ მიდის თქო ევროპული ჩემპიონატის იმიტომ რატომ არ მიდის უკვე თქვით, მაგრამ რეალურად არც ამის პრობლემაა, რომ ხალხი არ მივიდეს რა, რომ იყოს ასე ვთქვათ, იმედის ნაპერწკალი მივიღოთ. ნაკრების თამაშებზე მით უმეტეს ივსება სტადიონი. წყალსაც გაყიდიან, მაგრამ მოთხოვნა გაჩნდა. არა, მე მგონი ხოები როცა არ გაუღებიათ. შეიძლება არ გაყიდონ შოთა ეგრესაც არსებობს. ეგრე ადვილადაც არ არის. შემატკივრებზე პრინციპში რაღაც ბრალის დადება რთულია, იმიტომ რომ კიდე ჩაუხედე რაღაც რა იმედით არ ვიცი წინ წავიძებდი თუ რა, მაგრამ საქართველოს არის 112 ადგილზე FIFA-ს რეიტინგში და ჩვენ შემდეგ არის ჩრდილო კორეა 113 შესაბამისად რაზე არის. ჩრდილო კორეას იტალიისთვის ხო კინაღამ მოგებული აქვს რომელიღაც ჩემპიონატში. არა, რაღაც 5 იტალია 1960 სოფლიო ჩემპიონატი და ის თუ მოყვება ახლა აქამდე არ ვიცი და სხვა. პრინციპში სადაც ჩვენ დინამოს ამბავი მოყვება 1991 წლის მერე იმათ რო გამოყვეთ რაღაცა ძრახი არის ეგ. ხო არის შესაბამისად გულშემატკივარები ჩემი აზრით პირიქით, როდესაც აი რაღაც პირველ ეტაპს რო დაძლევს ხოლმე ეროვნული ლიგის გუნდი ივსება სტადიონი და რაც დიდი ეჭვი მაქვს შეიძლება ბევრგან აი ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში არ ხდებოდეს ჩვენ მდგომარეობაში იყოს ფეხბურთში და ამის შემთხვევაში კლუბებზე და სახელმწიფოზე არის ჩემი აზრით თავარი აქცენტი და ხანდელების მოვლენა იყო უნიკალური ანუ ასეთი დასწრება 19 წლამდელთან ნაკრების ჯგუფური ეტაპის თამაშზე არ ყოფილა არსად ანუ არ ყოფილა საბსე სტადიონი არ ყოფილა არსად ქვეყანაში არ ხდება ეგეთი რამ ავდექი და მივედით ხო ზადე იმიტომ რომ გვინდოდა რომ მოეგო და გჯეროდა რომ შეიძლება და ამის გაკეთება სამწუხაროდ. ხო, პირველ თამაშს თქვა ვიღაცა მოყურა სახში, ნახა რომ გუნდი თამაშობს, მეორეზე მივიდა, მესამეზე მივიდა. ხო, ეს არის და ანუ რეალურად პრიორიტეტების თემაა და იმ რამდენიმე დღის წინას როცა სანდრო დიას ქონდა თამაში აზერბაიჯანში გასვლაზე, ჩემს თავს დავაკვირდი. ანუ 1-0, 2-0, 3-0 თამაშს ბევრ მოუყურა ალბათ, ნუ ხარისხს იქ და ანუ მაინც უყვან ბოლომდე ეს ფეხზე ვიდექი და უყურებდი და ანუ რაღაც იმედის უყურდა და ეს მაზოთიზმის ნიშნები შეგვიძლია. ესე იგი 270 მილიონი წელიწადში ვყიდულობთ იმედს. და არა 213 მილიონად 270 მილიონ დოლარად 5 წელიწადში ვარად დოლარი ვიდეოთ იმას რომ გევარ ფეხზე და უყურებ სამდროδιას აკეთებ ერთ-ერთ მაი გამოკითხულმა სწორი თქვა ძალიან სწორი აქცენტები დასვა როდესაც ქვეყნის განვითარება მიმული არის ფეხბურთზე ამ შემთხვევაში თუ გადავალოთ თო სამწუხაროდ ეხა სუსტი სტატისტიკური მონაცემები არ მაქვს თუმცა საქართველოს განვითარების დარი ქვეყანა ნუ ისეთი მშპ-ს ქონე ისეთი ეკონომიკური პარამეტრების ქონე როგორც ჩვენი ქვეყანა არის იმ კლუბები ვერ ხვდებიან და ვერ აღწევენ წარმატებას ძირითადად თუნდაც ჩემპიონთა ლიგას თუ გადავხედავთ ვერ გადიან საკვალიფიკაციო ეტაპზე ანუ რაღაც ხრივ კორელაცია ამ ნაწილში არის შესაბამისად რაც არ უნდა სწორედ და ეს 213 მილიონი სწორედ იქნეს გამოყენებული ნიშნავს თუ არა ის იმას რომ აუცილებლად რაღაც პროგრესი მოხდება და ანუ ხო არ არის უფრო დიდი ბარიერები და შემოფეხებელი ნაწილი რაც იმისი რომ დაუშვათ ჩემპიონთა ლიგას ითამაშოს ამ შემთხვევაში ხო ქვეყნის ეკონომიკა და ფეხბურთი მინდა და ერთმანეთთან შემედარებინა და პოზიტიური პრაქტიკაც იმას ანახებს რომ ჩვენაირი ღარიბი ქვეყნები საფეხბურთო ნაწილში ვეღარ აღწევენ წარმატებას და ეს ნაწილიც გასათვალისწინებელი ხო არ არის თქო? კი, რა თქმა უნდა, გასათვალისწინებელია, მაგრამ ანუ, როდესაც ამაზე მიდის ლაპარაკი, იქვე ყველას გვახსენდება ლუდოგორეცის მაგალითი. იქვე ყველას გვახსენდება შორსურაძე ლესტერის მაგალითი, რომელსაც პრემიერ ლიგა მოიგო. და აქ თუ საუბარი არის დაუშვათ ღარიბ ქვეყანაზე, ხო? იქ არის საუბარი ღარიბ კლუბზე. ლესტერს თქონდა დაახლოებით 250 ლარის ტრანსფერი განხორციელებული. ხო, და ლიგა მოიგო, ჩემპიონობაზე ფსონი იყო გათანაბრებული იმასთან, რომ ლოხნესის ის გამოჩნდება, რა ქვია, საშინელება გამოჩნდება შოტლანდიაში. ანუ ამ დონეზე არ იქმნებოდა ეს ამბავი რა და შესაბამისად ამიტომ არსებობს მაგალითები, რომელსაც ჩვენ შეიძლება გავყვეთ. ახლა არ არის აუცილებელი რომ ჩემპიონთა ლიგა ვითამაშოთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში 1-2 ეტაპის გადალახვა. ფეხბურთი მაინც ვითამაშოთ. ხო, რეალობა 10 მილიონზე მცირე მოსახლეობის 21 ევროპული ქვეყნის გუნდი არც ერთხელ არ გასულა ჩემპიონთა ლიგის ჯგუფურ ეტაპზეც კი.
10 მილიონზე დაბალი პოპულაციის ახლა არ ვიცი რა კორელაციაა, მაგრამ საინტერესო სტატისტიკაა. ეკონომიკური და მსგავსი ტიპის ჩვენი დარი ქვეყნების საწინააღმდეგოდ მოქმედებს ეს სტატისტიკა. სამწუხაროდ უნდა დავასრულოთ, ახლა ფეხბურთზე ვისაუბრებთ კიდე ბევრს რაღაცას. საათი მინიმუმ, მაგრამ უნდა დავასრულოთ. დიდი მადლობა სანდროს სტუმრობისთვის, საინტერესო საუბრისთვის. ზაზა შეგიძლია რომ შენც დაემშვიდობო მაყურებლის. მე მაინც აზუხის გავაგრძელებ და მომავლის იმედით მაინც გავაგრძელებ ყურებას. მე დავარეგისტრირებ ჩესბოქსის ფედერაციას, ანუ ერთი ტაიმი ბოქსავებ, მეორე ტაიმი ჭადრაკს თამაშობ, მე მგონი ძალიან ეს არის და ძალიან ვეცდები რომ სახელმწიფოსგან რამდენი დააფინანსებდი შესაბამისად. მადლობა თქვენ სტუმრობისათვის, მადლობა იმისთვის რომ საუბრობდით ალბათ ბევრისთვის განსაკუთრებით საინტერესო ამოდროებთ კინოურ თემაზე. ბექას დავიტოვებთ საქმიანი სტუდიაში, რეკლამის შემდეგ კი უკვე თათია ჩაფიჩაძე გიმასპინძლებთ განსხვავებული ამპლუით. 1908 წლის 26 ივლისს ამერიკის შეერთებული შტატების იუსტიციის მინისტრი ჩარლზ ბონაპარტი უსახელო უწყებას ქმნის, რომლის სპეცაგენტების კანონთა ფედერალური დარღვევები უნდა გამოეძიეთ. ამ უწყების პირველი ხელმძღვანელი გახდა სტენლი ფინჩი. შემდეგ წელს უწყებას გამოძიების ბიურო, ხოლო 1995 წლის 1 ივლისიდან გამოძიების ფედერალური ბიურო FBI დაერქვა. 1856 წლის 26 ივლისს დაიბადა ჯორჯ ბერნარდ შოუ, ირლანდიანი მწერალი, ნობელის პრემიის ლაურეატი. ბერნარდ შოუმ პიესა პიგმალიონი 1913 წელს შექმნა. პიესის სიუჟეტის მიხედვით, ფონეტიკის პროფესორი ჰენრი ჰიგინსი ნიძლავს დებს, რომ მას შეუძლია დაბალი წარმოშობის გოგონა ელიზა დულიტლი ისეთი დახვეწილი გახადოს, რომ გოგონა ელჩის მიერ ორგანიზებულ წვეულებაზე თავად ის ქალად წარმოაჩინოს. დახვეწილობის უმთავრეს ელემენტად კი პროფესორს ბრწყინვალე მეტყველება მიაჩნია. 2015 წლის 26 ივლისს თბილისში ევროპის ზაფხულის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი გაიხსნა. 2010 წლის 27 ნოემბერს ბელგიაში ევროპის ოლიმპიური კომიტეტის რიგით 39 გენერალური ასამბლეა გაიმართა. ასამბლეის მიზანი იყო 2015 წლის ევროპის ზაფხულის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის ჩატარების ადგილის გარღვევა. არჩევანი გაკეთდა ჩეხეთსა და თბილისს შორის. ფარული კენჭისყრის შედეგად 26 ხმით 21-ის წინააღმდეგ თბილისმა 2015 წლის ზაფხულის რიგით მე-13 ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის ჩატარების უფლება მოიპოვა.
სოფლის მეურნეობაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი და ამ საუბარს გააგრძელებს თათია ჩაფიჩაძე, რომელიც არც საქმიანობის მაყურებლისთვის კარგად ნაცნობ GP-ის ფორმაში, არც რომელიმე სამშენებლო ობიექტის გასკით და განათლების სისტემის სტატისტიკებით არ იქნება დღეს აღჭურვილი. განსხვავებული ამპლუით წარდგება თქვენს წინაშე კომპანიების ნაწილი საექსპორტო ბაზარზე არსებულ პრობლემებზე კიდევ ერთხელ საუბრობს. ბიზნესის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ სახელმწიფო ორგანოების მხრიდან სხვადასხვა ტიპის ბარიერები ამ დრომდე ვერადავერ გადაილახა. თათია ჩაფიჩაძე გვერდება ახლა ფრუტილიას ხელმძღვანელთან ვახტანგ ბეჟიტაშვილთან ერთად. თემაზე სასაუბროთ თათია დილა მშვიდობის წარმატებულ ეთერს გისურვებ. დილა მშვიდობისა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს, რომლისთვისაც დარწმუნებული ვარ ექსპორტიორი კომპანიების პრობლემები ახალი არ არის. მიუხედავად ექსპორტის ხელშეწყობის სააგენტოს და ამ მიმართულებით მოქმედი სხვადასხვა უწყებების საქმიანობისა ბიზნესი დაუსრულებელ ბიუროკრატიულ ბარიერებზე საუბრობს. უფრო კონკრეტულად დღეს არსებულ პრობლემებზე და საომავლო გეგმებზე კომპანია ფრუტილიას ხელმძღვანელი ვახტანგ ბეჟიტაშვილი საუბრობს, რომელიც ჩვენთან ერთად იმყოფება დილიდან. დიდი მადლობა მას კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. ბატონო ვახტანგ, ჩვენი ეთერის მეშვეობით მათ შორის არაერთხელ გისაუბრიათ სხვადასხვა ტიპის პრობლემებზე. ერთ-ერთი ბოლო რაც მახსენდება, უკავშირდებოდა პროდუქციის წარმოშობის სერტიფიკატს. თუ მოგვარდა ეს პრობლემა და რა პრობლემები რჩება დღეს მთავარი, რა აფერხებს ქართული ხილის ექსპორტს უცხოურ ბაზარზე? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. დღეს მდგომარეობით გარკვეულწილად ეს პრობლემები მოგვარებულია, რადგან სეზონების მიხედვით ერთ-ერთი კაი ინიციატივა არსებობს ესეთი სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან ერთი ფანჯრის პრინციპი. მაგრამ სხვადასხვა პერიოდში ანალოგიური სისტემის არარსებობის შემთხვევაში ჩვენ ვაწყდებით სხვადასხვა საკმაოდ სერიოზულ ბარიერებს, რაც გამოიხატება იმაში, რომ თქვათ ფიტოსანიტარული სერტიფიკატის აღების შემდგომ აუცილებელი ეს ფიტოსანიტარული სერტიფიკატი წარადგინო წარმოშობის სერტიფიკატის ასაღებად, რაც ადრე არ იყო და შესაბამისად დამატებითი ბარიერი ყოველთვის მდგომარეულია ბიზნესისთვის და მეტ დროს და რესურსებს ითხოვს ჩვენი თანამშრომლების მხრიდან და ჩვენ უკვე ნაკლები სტიმული გვაქვს იმისათვის, რომ თქვათ პროდუქციის რაოდენობა, შესყიდვის რაოდენობა გავზარდოთ და შესაბამისად ეს ექსპორტის მოცულობებზე საისახება. კი ბატონო, საბაჟოზე თუ ხვდებით რაიმე ტიპის პრობლემებს შემოსავლების სამსახურის საქმიანობას როგორ აფასებთ ამ კითხვას გისვამთ იქიდან გამომდინარე ბოლო პერიოდში ძალიან აქტიურად იწერებოდა Facebook-ზე წარმომავლობის მხრიდან რომ იყო რიგები სხვადასხვა ტიპის პრობლემები იქნებოდა თქვენი მაგალითი როგორია? ჩვენ ამ შემთხვევაში შემოსავლების სამსახურის პრეროგატივაა, რომ ჩვენ წარმოშობის სერტიფიკატი მოგცეს, ზუსტად მაგ პრობლემასთან დაკავშირებით მე ადრეც ვისაუბრია და ეხაც მინდა თქვა, რომ როდესაც შემოსავლების სამსახურის გეზში ხდება ძირითადად ჩვენს მიერ წარდგენა დოკუმენტაციის იმისათვის, რომ ავიღოთ ამა თუ იმ პროდუქციის წარმოშობის სერტიფიკატი, იქ დამატებით ითხოვენ როგორც ფიტოსანიტარულ სერტიფიკატს, ასევე ეგრეთ წოდებული გამგებლის წარმომადგენლის დასტურს, ცნობას და ასე შემდეგ, რომელიც არის ჩემის აზრით ძველი დროის გადმონაშთი და გარკვეული პერიოდის განმავლობაში ეს საკითხი მოგვარებული იყო და მოწესრიგებული. ეხა ისევ დამატებით აგრეთვე ბარიერად არის ქცეული ეს და საუბრობთ წარმომადგენლებთან უშუალოდ რა არის მიზეზი თუ ჩემის აზრით სავარაუდო მიზეზი ამისი იყო სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან სიფრთხილე გარკვეულწილად თურქული პროდუქციის თქვათ რუსეთში არ მოხვედრის შესახებ, მაგრამ ამ ეტაპზე ეს საფრთხე არ არსებობს, იმიტომ რომ დაშვებული აბსოლუტურად ეს სანქციები მოხსნილია, მაგრამ ეს ბარიერი ისევ დარჩა. ჩვენ და სამწუხაროდ იმედია გაითვალისწინებენ და რა ზარალი ადგება უშუალოდ მწარმოებლებს ექსპორტიორებს ასეთი პრობლემების გამომდინარე და რა შეიძლება უკეთ ანუ ნაკლებად გართულების პირობებში მიიღონ შედეგი? ნაკლებად გართულება, ანუ მეტი ქაღალდი და მეტი ბიუროკრატია ნიშნავს ნაკლები ექსპორტს. ნაკლები ექსპორტი ნიშნავს ნაკლები ქართული პროდუქციის გატანას ქვეყნის გარეთ და ნაკლები სავალუტო რესურსის შემოდინებას. ამიტომ ეს იმდენად მნიშვნელოვანი თემაა, რომ ყველას ინტერესში შედის აბსოლუტურად, რომ ამ საკითხზე კონდეთ სწორი მიდგომა და ექსპორტს არ შეუქმნან არანაირი ბარიერი. იგივე დროის თვალსაზრისით თანამშრომლების რაოდენობა ფიტოსანიტარული სერტიფიკატის გაცემის შემთხვევაში ჩვენ შესაბამის სტრუქტურებს არ ყავთ იმდენი თანამშრომელი, რომ სეზონების მიხედვით, როდესაც ექსპორტის მოცულობა შესაძლებელია, რომ გაიზარდოს, ეს თანამშრომლები იყვნენ იმდენი რაოდენობით, რომ დროში სწრაფად და ეფექტურად მომსახურონ ექსპორტიორებს. ამიტომ ეს ყველა კომპონენტი რა შეიძლება ჩამოთვალოთ ექსპორტის ხელისშემშლელი, არა მხოლოდ ხილის დაბოსნეული შემთხვევაში, ზოგადად თქვენ იცნობთ მეტნაკლებად გარემოს და აი რას დაასახელებთ. პირველ რიგში ეს არის შესაბამისი ინფრასტრუქტურის არარსებობა, რაც შეეხება ვთქვათ სამაცივრო სისტემებს და შეფუთვის ხარისხს. მეორე შეიძლება ითქვას თვითონ ეს ბიუროკრატიული მექანიზმები და დამატებითი დოკუმენტაციის მოძიების შემთხვევაში
ვთქვათ, დროის ძალიან დიდი დროის რესურსის ხარჯვა და თვითონ სახელმწიფო სტრუქტურაში დასაქმებული ადამიანების გარკვეულწილად ნაკლებად კომპეტენტურობა და მათი რაოდენობა. ბევრი უნდა იყოს თანამშრომელი იმისათვის, რომ შესაბამისი სერვისი მიაწოდოს სახელმწიფოს მხრიდან ექსპორტიორს, რომ არ მოხდეს მათი შეფერხება და თქვათ პროდუქციის რაოდენობაზე თავისთავად. რუსეთი და ყაზახეთი არის მთავარი ბაზარი, სადაც თქვენ გააქვთ პროდუქცია. რა პრობლემები იქნება იქ თუ გვხვდებათ რა იმიტების ბარიერები? ზოგადად რუსული ბაზარი არის ძალიან რთული და სპეციფიური, რომელსაც მაღალი რისკები ახასიათებს. იგივე საბაჟოზე ჩვენ რა დროს დაგვიწესებენ მაღალ გადასახადს და როგორი იქნება მათი საბაჟო პოლიტიკა წინასწარ ამის გათვლა საკმაოდ რთულია. თუმცა ბოლო პერიოდში პრინციპში ისეთი განსაკუთრებული სირთულე ჩვენ არ შევხვედრია, არც რუსეთში და არც ყაზახეთში ჩვეულებრივად მიდის ჩვენი ექსპორტის მოცულობები ზრდისკენ, ასე რომ არანაირი ისეთი განსაკუთრებული ბარიერი არ არსებობს. ფასთან მიმართებითაც მინდა გკითხოთ, წელს საკმაოდ პრობლემები შეიქმნა მიმართულებით, ვნახეთ არასასიამოვნო კადრებიც ინტერნეტში, იგივე ატმის გადაყვასთან დაკავშირებით, რამ გამოიწვია დაბალი ფასი და რაზეა ზოგადად ეს დამოკიდებული? პირველ რიგში ხარ რა თქმა უნდა ბაზარი მოთხოვნა მიწოდებისგან შედგება და შესაბამისი მოთხოვნა რადგან არსებობდა დიდი რაოდენობით მოსავალი იყო, აქედან გამომდინარე ფასი იყო დაბალი. თავისთავად მოთხოვნის არარსებობაც კიდე რამოდენიმე კომპონენტზეა დამოკიდებული, ეს როგორც საერთაშორისო ბაზარზე არსებული მოთხოვნას შეეხება, ისე ადგილობრივ ბაზარზე და პრინციპში შესაბამისი ინფრასტრუქტურის არარსებობა არის უმთავრესი, იმიტომ რომ როდესაც ჭარბმომსავლიანობა არის და ეს ყველა ქვეყნის პრობლემა მარტო საქართველოში არ არსებობს, ასეთ შემთხვევაში ქვეყნები მიმართავენ და ზოგადად ფერმერებიც, ექსპორტიორებიც და ამ საქმეში დასაქმებულებიც თუ არსებობს ესეთი ინფრასტრუქტურა, როდესაც პროდუქცია ბევრია და იაფია, ყიდულობენ ამ პროდუქციას, ასაწყობლებენ შესაბამის სამაცივრო პირობებში, შესაძლებელია თანამედროვე ტექნოლოგიურ საშუალებები იძლევა, თქვათ იმის საშუალებას, რომ ჩვენ ეს შევინახოთ 20 დღის განმავლობაში. და ეხა უკვე ფასი მომატებულია და შესაბამისად უკვე მაღალ ფასში როგორც შიდა ბაზარს ისე საერთაშორისო ბაზარს. მოსავლიანობა ახსენეთ, რამდენად ვაწარმოებთ სოფლის მეურნეობის პროდუქციას ისეც, რომელიც დეფიციტურია მსოფლიო ბაზარზე და რომელზეც მოთხოვნა იზრდება. ხომ არ არის რაღაც ნიშური პროდუქციის წარმოებაზე გადავიდეთ, რაც უფრო მეტად გაგვიოლებს ექსპორტს? ზოგადად ახლა სოფლის მეურნეობის პროდუქციაში დეფიციტური პროდუქცია მსოფლიო ბაზარზე ესეთი იმცნება გამიჭირდება, რომ თქვათ დავასახელო რომელიმე პროდუქცია არ არსებობს თითქმის, თუმცა საქართველოს აქვს თავისი გარკვეული მიმართულებები ჩვენი კლიმატური პირობებიდან გამომდინარე, რომელ მიმართულებაზეც შესაძლებელია თქვათ გააკეთდეს აქცენტი, ჩატარდეს შესაბამისი კვლევები და იგივე ფერმერებსაც აუცილებლად უნდა ჩაუტარდეთ გარკვეული მიმართულები, ტრეინინგები იმისათვის, რომ ბავშვად არ შეიძლება ახალი მორწყული საქონლის და ნაწვიმარი საქართველოს საექსპორტოდ მიტანა და ჩაბარება. ხარისხი თავი პრობლემა, რომელიც არსებობს ხარისხი და შესაბამისი პესტიციდები, თქვათ იგივე გვარჯილის შეტანა და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა იყოს სათანადოდ სტანდარტებში ჩასმული. წინამორბედ შემთხვევაში ეს პროდუქციის ხარისხი შემდგომში აუცილებლად ის. სახელმწიფოს დახმარება თუ გჭირდება თუ ცხოვრი ბაზრის კვლევების მიმართულებით, ამაზეც არაერთხელ იყო საუბარი. კი ბატონო, სახელმწიფოს დახმარება უცხოურ ბაზრებთან მიმართებაში არ არის საჭირო, ეს ცალსახად ხაზგასმით მინდა გითხრათ, რადგანაც ბიზნესმა თავად ყველაზე კარგად იცის, სად რომელ ქვეყანაში არის მოთხოვნა და ჩვენზე ეფექტურად ამ შემთხვევაში სახელმწიფო ვერ იმოქმედებს. ერთადერთი რაც შეიძლება სახელმწიფომ ამ შემთხვევაში გააკეთოს, არის ის, რომ დაიხვეწოს ის პროგრამები, რომლებიც არსებობს უკვე და ძალიან კარგი პროგრამებია, იგივე აწარმოეს საქართველოში და კიდევ თქვა სხვადასხვა მიმართულებები და ეს პროგრამები უნდა გახდეს გაცილებით ეფექტური, სამაცივრო სისტემების აშენება უნდა იყოს შედარებით უფრო იოლი და ხელმისაწვდომი. 500 ტონაზე ნაკლებ მაცივარს არაფინანსებენ, უნდა იყოს ეს 200 ტონიანიც, უნდა იყოს თუ ფერმერს აქვს საშუალება 100 ტონა შეინახოს, უნდა ეს დაუფინანსონ. ასევე ექსპორტიორებსაც უნდა მიცენ სტიმული და ხალისი იმისათვის, რომ თქვათ შედარებით იაფი კრედიტი აიღოს ექსპორტიორმა, მაღალი რისკებით ხასიათდება ჩვენი ბიზნესი და ამიტომ ჩვენ თქვათ მაღალ პროცენტიანი სესხის მეშვეობით, როდესაც გვიხდება
ოპერირება, ეს რისკები, რა თქმა უნდა, ჩვენს შემოსავლებსაც გარკვეული საფრთხის წინაშე ეყენებს და ამიტომ თუ თქვათ იქნება სახელმწიფოს მხრიდან ექსპორტიორების იაფის ესხით უზრუნველყოფა, თუ იქნება შესაბამისი ინფრასტრუქტურის მოწყობის დაფინანსება და ეს მასიურ ხასიათს მიიღებს, რა თქმა უნდა, ქართული სოფლის მეურნეობის პროდუქცია იქნება კონკურენტული და არ ამგონია, რომ თქვათ ანალოგიური პრობლემების წინაშე სამომავლოდ აღმოჩნდეს ჩვენი ფერმერები. კი ბატონო, სტატისტიკაზეც მინდა რომ მკითხვა დაგისვათ. რამდენადაც ვიცი, გასულ წელს 5000 ტონა პროდუქციის გატანა მოახერხეთ. როგორია სტატისტიკა, იზრდება თუ არა დინამიკას რომ გადავხედოთ თქვენ შემთხვევაში 2017 წლის პირველი ნახევრის მონაცემებით საინტერესო იქნება. მე თქვათ გადავხედე 2015-16 და 2017 წლის სტატისტიკას. 2015 წელთან შედარებით 2016-ის ტენდენცია იყო ზრდადი, თუმცა 2017 წელს გარკვეული სუბიექტური და ობიექტური მიზეზების გამო, მათ შორის ჩვენ კომპანიაშიც გარკვეული რაღაც რეორგანიზაცია გვაქვს და ამიტომ აქედან გამომდინარე შედარებით მცირედი კლება არის. თუმცა წლის ბოლოსთვის ეს მთლიან პერიოდზე თუ ვისაუბრებთ, წლის ბოლოსთვის მე ვფიქრობ, რომ თუ არა 2016 წლის ნიშნულთან გათანაბრება, მე ვფიქრობ, რომ უფრო ზრდადი იქნება ექსპორტი. ევროპის ბაზრის ათვისებასაც აპირებთ ამაზე ძალიან ხშირად საუბრობთ, მაგრამ ამ დრომდე მე მგონი ვერ მოხდა. რა გიშლით ხელს და თუ გეგმავთ უახლოეს მომავალში ბაზრების გაფართოებას? ერთ-ერთი მთავარი ხელშემშლელი ფაქტორი, რა თქმა უნდა, არის ის, რომ ახალია ევროპის ბაზარი ჩვენთვის, თუმცა საკანონმდებლო თვალსაზრისით არსებობს უკვე ყველა პირობა იმისთვის, რომ ჩვენ თავისუფლად შევიდეთ ევროპულ ბაზარზე, მაგრამ პროდუქციის ხარისხი, შესაბამის შეფუთვა და გამოცდილება ჭირდება ამ ყველაფერს და ის რესურსები, რაც თქვათ ევროპის ბაზარზე სხვა სპეციფიკაა, თქვათ პროდუქციის გატანის შემთხვევაში იქიდან თანხების მობილიზება გარკვეულ პერიოდს მოითხოვს, იქაური სტანდარტები ამას ითვალისწინებს, თუ რუსეთში ექსპორტირების შემთხვევაში თანხების ჩამორიცხვა ძალიან მალე ხდება და უფრო ეფექტურად იქ გარკვეული პერიოდებია და ამიტომ ამ ყველაფერს ესე უცბად ჩვენი კომპანიები ვერ აითვისებენ გარკვეული დრო ჭირდება. მინდა რომ დაგესვათ უცხოელებზე მიწის გასხვისების აკრძალვასთან დაკავშირებით, თუ ასე გადაწყდა ეს საკითხი, როგორ ფიქრობთ, რა შედეგის მომტანი შეიძლება იყოს? ძალიან მოკლედ რომ გიპასუხოთ და უნდა დავასრულოთ. პირადად ეს როგორც ბიზნესის არა, პირადად ჩემი როგორც ბიზნესმენის არა, პირადად ჩემი როგორც თქვათ ერთ-ერთი მოქალაქის მიდგომა არის ისეთი, რომ რა თქმა უნდა მე არ ვარ მომხრე იმისკენ, რომ თქვათ უცხოელებმა იყიდონ საქართველოში მიწები. თუმცა უმნიშვნელოვანესია უცხოური ინვესტიციები ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფოს მხრიდან სწორი მიდგომების შემთხვევაში თვითონ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებსაც აქვთ იმის საშუალება, რომ არც ისე დიდმიწიანი ქვეყანა ვართ და ამ მცირემიწიან ქვეყანას არ შეიძლება რომ თქვა გასაყიდი მიწა გააჩნდეს. სხვადასხვა ფორმები არსებობს, იგივე გრძელვადიანი იჯარები და ასე შემდეგ, სადაც გარანტიები შეიძლება მიეცეს იგივე უცხოელ ინვესტორს, რომ მან ჩადოს ქართულ სოფლის მეურნეობაში ფული და იქიდან გარკვეული გარანტია ჰქონდეს, რომ თქვა 10-15 თუნდაც 20 წლის განმავლობაში მას არავინ შეეხება და ესეთი თქვა მიდგომითაც შესაძლებელია თქვა სოფლის მეურნეობა გამზარდეს. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ბატონო ვახტანგ სტუმრობისთვის. წარმატებებს გისურვებთ ახალ სეზონზე დარწმუნებული ვარ, ბევრი ახალი და საინტერესო თემით შევხვდებით. ფრუტილიას ხელმძღვანელი ვახტანგ ბეჟიტაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა თათიას და მის სტუმარს საინტერესო საუბრისათვის. ძალიან ცუდ რო გრჩება და მინდა რომ სწრაფად გადაცემის დასრულებამდე ის უახლესი ინფორმაციაც მივეწოთ მაყურებელს, რომელიც უკავშირდება NDA-ის კვლევის შედეგებს. სულ რამდენიმე წუთის წინ დაიწყო პრეზენტაცია და მედიას ამ დროისათვის ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში ვაჩვენოთ, როგორ აწვდიან ინფორმაციას, რომელიც გავრცელდა ამ კვლევის საფუძველზე. 18 ივნისიდან 9 ივლისამდე შუალედში არის ეს კვლევა ჩატარებული და ჯამში 2261 ადამიანია გამოკითხული. კვლევის სტუმრობა კი პლუს-მინუს 2% შეადგენს და რამდენიმე მათგანს გაგაცნობთ, როგორი მიმართულებით ვითარდება საქართველოს ამ კითხვაზე პასუხად 4% აღნიშნავს, რომ საქართველოს ნამდვილად სწორი მიმართულებით ვითარდება, 27% გამოკითხულებიდან ძირითადად სწორ მიმართულებას ასახელებს არჩეულ პასუხად. საქართველოს საერთოდ არ იცვლება, ამასთან დაკავშირებით პოზიცია 35%-მა დააფიქსირა ამ ფორმით, 20% კი აღნიშნავს, რომ არასწორი მიმართულებით ვითარდება ძირითადად ქვეყანა და ნამდვილად არასწორი მიმართულებით ქვეყნის განვითარებასთან დაკავშირებით მოსაზრებები 11%-მა დააფიქსირა. ასევე კითხვა, რომელიც უკავშირდებოდა თვლით თუ არა თავს დასაქმებულად, შეგვიძლია ვნახოთ, რომ ტენდენციის მიხედვით, რომელიც 2017 წლისათვის ამ დროისათვის ფიქსირდება, მონაცემები ასე გამოიყურება,
12% აღნიშნავს, რომ თავს დასაქმებულად მიიჩნევს, ხოლო 62% ასე არ ფიქრობს. აი წინა პერიოდსაც რომ შევხედოთ, 62%-იანი მაჩვენებელი ამ შემთხვევაში კლებისკენ წამოსული ტენდენცია შედარებით მაღალი იყო 2016 წელს, დაახლოებით უტოლდებოდა 65-70%-იან მაჩვენებელს, რაც შეეხება დასაქმების ნაწილს, როდესაც გამოკითხული მოსახლეობა აღნიშნავდა 2016 წლის ივნისში, რომ თავს დასაქმებულად თვლიდნენ, მათი რაოდენობა იყო 35%, ამ დროისათვის კი 38%-იანი მაჩვენებელი არის. ყველაზე მაღალი მაჩვენებელი, როდესაც თავს დასაქმებულად თვლიდნენ, აი ამ ბოლო 2010 წლის მონაცემებიდან, თუ ზუსტად ვხედავ ხა ამ სტატისტიკურ მონაცემს, სწორედ ამ დროისათვის ფიქსირდება და ყველაზე მეტი ადამიანი, რომელიც თავს დასაქმებულად არ მიიჩნევდა, ეს იყო 2012 წლის მარტში, შემთხვევაში მრუდის მიხედვით დაახლოებით 100 შეგვიძლია რომ მონაცემები წარმოადგინოთ. Როგორ შეიცვალა თქვენი ოჯახის ეკონომიკური მდგომარეობა მომდევნო 12 თვის განმავლობაში? ესეც NDI-ის მიერ დასმული კიდევ ერთი კითხვა ამ კვლევიდან. იგივე რჩება, ასეთი არის 51%-ის მიერ გაცემული პასუხი, ანუ უცვლელობას სწორედ ასეთი რაოდენობა აფიქსირებს. ძალიან გაუმჯობესებას მხოლოდ 1%, ნაწილობრივ გაუმჯობესებას 22%, ნაწილობრივ გაუარესებას 10% და ძალიან გაუარესებას 2%. არ ვიცი, პასუხი ამ კითხვაზე 2%-მა დააფიქსირა. ასეთი არის NDI-ის კვლევის შედეგების ნაწილი. ჩვენ პარალელურ რეჟიმში ახლა გვაქვს შესაძლებლობა რომ პირდაპირ ეთერში მივატენოთ ამ პრეზენტაციას თვალი. რა თქმა უნდა, უფრო მეტ დეტალს და მეტ ინფორმაციას საქმის კურსში მოვისმენთ, თუ რა ძირითადი ეკონომიკური პრობლემები გამოიკვეთა ამ გამოკითხვის შედეგად. ასე ბევრი საინტერესო ამბავი გველოდება დღევანდელ ეთერში და ბექაც კარგია რომ აქ არის და გვეტყვის დანარჩენს რა მოგვიმზადეს დღევანდელი ეთერში. მოვინაცვლეთ დღეს საქმიანი დილის ეთერში, მე ძალიან მახარებს ეს ამბავი, რაღაც მონატრებული იყო, კი ბატონო. საქმის კურსში მოკლედ ვიტყვი, რადგან დრო არ გვაქვს ბევრი, ვისაუბრებთ სამშენებლო სექტორში მიმდინარე პროცესებზე და ვალდებულებაზე, რომელიც დაზღვევას ეხება, ამასთან დაკავშირებით მოვისმენთ სამშენებლო კომპანიების ხელმძღვანელების პოზიციას, არის თუ არა სავალდებულო დაზღვევა საჭირო მშენებლებისთვის. ასევე დღეს ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტი გამართავს ხდომას, ვნახოთ გაიზრდება თუ არა რეფინანსირების განაკვეთი თუ უცვლელი დარჩება. ანალიტიკოსების შეფასებებს მოვისმენთ ზუსტად 15 საათზე. მიმდინარე თემები ეკონომიკიდან და ბიზნესიდან, რაც განვითარდება, რა თქმა უნდა, მოექცევა ჩვენი ყურადღების ცენტრში და თქვენც იქნებით საქმის კურსში.